მოგესალმებით ბატონებო, მოგესალმებით ქალბატონ სოფიკო, საღამო მშვიდობისა, დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს დისკუსიაში. მე მოკლედ გეტყვით თუ რა ტიპის დისკუსია გვაქვს დღეს ჩვენ. ამ დისკუსიას შეუჩვიეთ ესეთი სახელი, რატომ იბრძვიან საქართველოს რეგიონები ჰესების მშენებლობის წინააღმდეგ და რას ნიშნავს მწვანე ეკონომიკა. რა კონცეფცია ეს, რა იდეებს აერთიანებს იგი. აი ამ ორი ძირითადი ასპექტისგან შედგება ჩვენი დისკუსია. მე იმედი მაქვს, რომ ბატონი დათო ადეიშვილი, ცნობილი ქართველი ეკონომისტი და განსაკუთრებით ორიენტირებული იგი მდგრადი განვითარების თემებზე, მწვანე ეკონომიკის საკითხებზე ჯერ კიდევ 80-იანი წლების მეორე ნახევრიდან, აი ბატონი დავითი მოახერხებს იმას, რომ მწვანე პოლიტიკის და ეკონომიკის კონცეფციის ძირითადი მიმართულებები ზოგადად მოგვიხაზოს და გაგვაცნოს, ასევე თავისი აზრი გვითხრას საქართველოში ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით, მდგრადი განვითარების პოლიტიკის რეალიზებასთან დაკავშირებით და შემდეგ მე იმედი მაქვს, რომ ქალბატონი სოფიკო და ბატონი გოჩა თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე, თავიანთი დაკვირვებებიდან გამომდინარე გაგვიზიარებენ თავიანთ შეხედულებებს, თუ რა ხდება ერთის მხრივ რაჭა-ლეჩხუმსა და საქართველოს ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში, ქალბატონი სოფიკო დაახლოებით 11 გადაცემა აქვს მომზადებული მწვანე თემებზე და მთელი ქვეყნის ეკოლოგიური პრობლემები მის გადაცემებში მიმოხილული გახლდათ და დღეს ამ წუთას იგი მე ვიცი რომ ემზადება თქვათ რაჭის და ლეჩხუმის პრობლემების კიდევ უფრო მეტად შესასწავლად და წარმოსაჩენად და ბატონი გოჩა კი უფრო დაკავშირებული გახლავთ გურიასთან და გურიაში არსებულ პრობლემებთან, რომლებიცაც თქვათ ეკოლოგიური სტანდარტების დარღვევა და გარემოსდაცვითი პრობლემები წარმოაჩენენ ხოლმე და ხას უშუალოდ ხოლმე, ასე რომ ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ბატონი გოჩა ერთ-ორ სიტყვას გვეტყვის თვითონ გურიაში არსებულ ვითარებაზე და მდგომარეობაზე. ეხლა რა დისკუსია ჩვენი ამის შესახებ რომ მოგახსენოთ, ჩვენს დისკუსიას უსმენენ კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის სტუდენტები. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი გახლავთ ესეთი საგანმანათლებლო პლატფორმა, რომელშიც მონაწილეობენ ძირითადად უმცროს კურსოლები, ძირითადად. ანუ პირველი და მეორე კურსის სტუდენტები, თუმცა გვყავს უფრო უფროსი და უმცროსი მსმენელებიც. ისინი არიან სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, ისინი წარმოადგენენ სხვადასხვა ქალაქებსა და სოფლებს, 11 ადგილას უსმენენ კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის დისკუსიებსა თუ საჯარო ლექციებს და მათ აქვთ ინტერესების ძალიან ფართო სფერო. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად პროგრამაში ტრადიციულ თემებთან ერთად და ჩვენთვის ტრადიციული თემები არის თქვათ კავკასიელი ხალხები, მათი ისტორია, მათი კულტურა, დემოკრატიის საკითხები, ჰუმანიტარული სფეროს საკითხები, აი ამ ტრადიციულ საკითხებთან ერთად ვცდილობთ, რომ ჩვენ სტუდენტებს მივაწოდოთ ცნობები ქვეყანაში შექმნილ ეკოლოგიურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ კავკასიური სახლი დაარსების დღიდან გახლავთ ორგანიზაცია, რომელიც მწვანე თემებზე მუშაობს. მეტიც, კავკასიური სახლი გახლავთ ორგანიზაცია, რომლის დამფუძნებელთა შორის არიან ძირითადად საქართველოს მწვანეთა მოძრაობის ყოფილი ლიდერები. შესაბამისად, ეს თემები ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მართალია, კავკასიურ სახლს არასდროს არ აუღია თქვათ დაფინანსება და გრანტი მწვანე საკითხების გაშუქებისათვის, მაგრამ აი გრანტების გარეშე არის თემა ჩვენთვის მნიშვნელოვანი. ეს არის სოფხედველობრივი საკითხი კავკასიური სახლისათვის და ყოველწლიურად ჩვენ მწვანე თემებს ვაშუქებთ და გარდა ამისა, თქვათ მწვანე აქტივისტები არიან თქვათ კავკასიური სახლის მოწინავე პოზიციებზე, ხო? თავი რო დავანებოთ ჩვენ თქვათ დამფუძნებლებს კავკასიური სახლის, აი მაგალითად ამჟამინდელი აღმასრულებელი დირექტორი კავკასიური სახლის გახლდათ მოძრაობა მწვანე მუშტის წევრი, ამ მწვანე მუშტის 1-3-4 აქტივისტი არის ჩვენი ორგანიზაციის თანამშრომელი და ასე შემდეგ, ასე რომ მწვანეთა მოძრაობის როგორც ძველ, ასევე ახალ წევრებსაც აერთიანებს ჩვენი სახლი და ჩვენი ორგანიზაცია. ეს თემები ჩვენთვის მოკლედ მნიშვნელოვანია და გვაქვს იმედი, რომ ის წარმოჩენაში და ადამიანებთან მიტანაში თქვენ დაგვეხმარებით და მდგომარეობა ძალიან ძიმეა, შეიძლება ასე ითქვას.
გადის წლები და ერთი და იგივე ეკოლოგიური პრობლემები დგას ხოლმე და გარემოს დაცვითი პრობლემები დგას ხოლმე დღის წესრიგში. ჯერ კიდევ 30-35 წლის წინ იბრძოდნენ ადამიანები უდონჰესის მშენებლობის წინააღმდეგ და აგერ სულ რაღაც 2-3 წლის წინ ჩვენ სვანეთში ვატარებდით მიტინგს აი ამ გიგანტური ჰესის მშენებლობის საწინააღმდეგოდ. ანუ 30-35 წლის განმავლობაში მაგალითად აი ამ ერთი ჰესის მაგალითზე დღის წესრიგი არ შეცვლა. მაგრამ თქვენ იცით თუ როგორი პოლიტიკა ქონდა საქართველოს წინა ხელისუფლებას და როგორ პოლიტიკას აგრძელებს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, იცით რომ საქართველოს სახელმწიფო უწყებების ვებგვერდებზე შეგიძლიათ ნახოთ ათობით საშუალო თუ გიგანტური და ასევე მცირე ჰესის პროექტი, რომლითაც უნდათ რომ დაფარო მთელი ქვეყანა. და არავის არ აქვს პასუხი თუ რისთვის, რატომ, რისთვის არის საჭირო აი ამ ჰიდროელექტროენერგეტიკული ნაგებობების მშენებლობა, არც დიდი ეკოლოგიური კონცეფცია გვაქვს ჩვენ ქვეყნის განვითარების, არც ეკონომიკური განვითარების კონცეფცია და არ ვიცით რომელი დაწესებულება, რომელი ეკონომიკური სიმძლავრე, რომელი ეკონომიკურ სიმძლავრესთან უნდა შევიდეს სინერგიაში, გააძლიოს ერთმანეთი, შეუწყოს ხელი ერთმანეთის განვითარებას. ასე რომ ცხოვრობთ აი ამ გაუგებარი ეკოლოგიური ხედვების, გაუგებარი გარემოსდაცვითი პოლიტიკის პირობებში და ეს სერიოზულ საფრთხეებს ქმნის, აქედან გამომდინარე თქვენი მოსაზრებები და თქვენი პოზიციები დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ახალგაზრდებისათვის უთუოდ ძალიან საინტერესო იქნება. ამიტომ თქვენ ნებართვით პირველად სიტყვას გადავცემ ბატონ დავითს, ეკონომიკის დოქტორს, ადამიანს, რომელსაც აქვს მუშაობის გამოცდილება როგორც სახელმწიფო სტრუქტურებში, ისე კერძო სტრუქტურებში, პედაგოგიური გამოცდილებაც აქვს, სამეცნიერო-კვლევითი გამოცდილებაც აქვს და მთელი ცხოვრება აი ამ მწვანე ეკონომიკის საკითხებს იკვლევს და იმედი მაქვს, რომ იგი დაგვაკვალიანებს, აი რა ხდება ამ მხრივ ჩვენს ქვეყანაში და რა შეგვიძლია ვთქვათ ჩვენს დღევანდელ ყოფაში და აქვე დავამატებ ჩვენი მსმენელებისთვისაც და თქვენთვისაც, რომ სულ რამდენიმე თვის წინ კავკასიურმა სახლმა გამოსცა ბატონი დავითის წერილების კრებული და იქ ჩანს პერესტროიკიდან დღემდე ხედვა მისი ქართული ეკონომიკის მიმართ და იქ აქ მას ჩამოყალიბებული ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ეკოლოგიური ხედვა საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის, ასე რომ აი ეს წიგნით შემდეგ შეგიძლიათ მოიძიოთ ჩვენს ბიბლიოთეკებში ან წიგნის მაღაზიებში. გთხოვთ ბატონო დავით და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის და შევეცდები ჩემი შეხედულებები აღნიშნულ საკითხებთან რაღაცნაირად გავაშუქო და გავხადო გასაგები მსმენელთათვის. თქვენ აღნიშნეთ ბატონო ლევან, რომ ძალიან ქაოტურია შეხედულებები საქართველოში აი ამ მწვანე მიდგომებთან დაკავშირებით, ზოგადად ეკოლოგიური მდგომარეობა, ხედვები არ არსებობს და ასე შემდეგ. ეს შეიძლება ითქვას მართლაც ესეა საქართველოში, თუმცა ასე არ არის უკვე მოწინავე მსოფლიო აზროვნებაში. აი მე იქიდან დავიწყებდი მაგალითად, რომ აი ახლა როდესაც დღის წესრიგში დადგა COVID-19 პანდემიით გამოწვეული აღორძინება, ანუ აღდგენა ეკონომიკისა და ზოგადად ცხოვრებისა, ევროპელი პოლიტიკოსები ოფიციალურად ამბობენ, რომ ეს აღდგენის სტრატეგია და პოლიტიკა უნდა დაემყაროს პირველ რიგში მწვანე ევროპულ მწვანე შეთანხმებას. არის ასეთი European Green Deal. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი ეკონომიკური სტრატეგია მომავალი უნდა აეწყოს უკვე აი ამ პრინციპებზე, რასაც მწვანე ეკონომიკა ქვია. და ამისთვის უკვე გამოყოფილი არის ევროკავშირში 750 მილიარდი
დოლარი, უფრო გრძელ პერსპექტივაში 1 ტრილიონი, ეს მხოლოდ ევროპის ევროკავშირის ბიუჯეტზეა ლაპარაკი, 750 მილიარდზე ლაპარაკობ და ეს პირობა დადებული იქნება სწორედ მწვანე და ციფრული, ესე იგი, ტრანსფორმაციის პირობით. რომ აი ამ მიმართულებით უნდა მოხდეს ინვესტიცია და გარდაქმნები. ეს რატო ხდება ეს ასე? იმიტომ რომ სოფლიო არის ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე, კლიმატური ცვლილებების მათ შორის პირველ რიგში კლიმატური ცვლილებები არის ყველაზე აქტუალური საკითხი, რომელიც თუ არ შენარჩუნდა 1.5 გრადუსით მომატების ფარგლებში, მაშინ ადგილი ექნება შეუქცევად ცვლილებებს კლიმატურ და არამხოლოდ კლიმატურ ცვლილებებს დედამიწაზე და რაც კატასტროფის ტოლფასია. ამიტომ მთელი ეს ჩვენი სამეურნეო საქმიანობა ადამიანის ზოგადად უნდა დაემყაროს აი ამ მწვანე პრინციპებს. და ეს მწვანე პრინციპები არის უახლოესი ტექნოლოგიები, რესურს დამზოგავი, არა დამაბინძურებელი და სუფთა წარმოებები, მათ შორის საკვებიდან დაწყებული, ტრანსპორტით დამთავრებული. ენერგეტიკას ამ ესე იგი სპექტრში ეკონომიკურ დარგობრივ სპექტრში უკავია ერთ-ერთი მთავარი ადგილი და მისი გამწვანება, ასე ვთქვათ, არის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა. ხედელობაში მაქვს ის, რომ ესე იგი ენერგეტიკული პოტენციალი უნდა განვითარდეს უკვე განახლებადი რესურსებით და ეს განახლებად რესურსებში პირველ რიგში იგულისხმება მზე, ქარი, გეოთერმული, ნაწილობრივ ბიომასაზე დამყარებული და არა ნამარხი საწვავის. აი ეს ნამარხი საწვავი არის ყველაზე საშიში, რომელიც წარმოქმნის სწორედ სათბურის გაზებს და სათბურის გაზები კი ქმნიან სათბურის ეფექტს და ეს იწვევს სწორედ გლობალურ დათბობას. ეხლა მოდით გადავიდეთ საქართველოში რა ხდება. საქართველოში თუ არ ვილაპარაკებთ ახლა ზოგადად მწვანე ეკონომიკაზე, რომელიც ძალიან მრავალმხრივი თემა არის, როგორც მოგახსენეთ, ესე იგი ძალიან მრავალ ასპექტებს მოიცავს. თითქოს ერთი შეხედვით არის არ არის პრობლემა იმისა, რომ ესე იგი სათბურის გაზები წარმოიქმნებოდეს ენერგეტიკის განვითარებისათვის. თითქოს ჩვენ განახლებადი ენერგია ძალიან ბევრი გვაქვს და ეს პრობლემას არ წარმოადგენს. სინამდვილეში კი საქმე სხვაგვარად არის. სინამდვილეში თუ მოხდება ესე იგი უზომო დაწოლა აი ამ განახლებად რესურსზე, როგორც არის ჰიდრორესურსები, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის ეს იქნება კატასტროფა და სწორედ ამ მიმართულებით მივდივართ და სწორედ პრობლემები სწორედ ამ მიმართულებით წარმოიშვება. საქმე იმაშია, რომ ყველა პროექტი, რომელიც კი კეთდება, უნდა იყოს სწორედ აი ამ სიმწვანის და გრადობის თვალსაზრისით განხილული. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ რაც დასაშვებია ეკონომიკურად, ის არ არის დასაშვები, შეიძლება არ იყოს დასაშვები სოციალური და ეკოლოგიური თვალსაზრისით. ამიტომ, როდესაც პროექტი ფასდება, ის უნდა სამი თვალსაზრისით უნდა შეფასდეს. ეს არის როგორც ეკონომიკური, ასევე ეკოლოგიური და სოციალური კუთხიდან. თუ აი ამ სამივე
კრიტერიუმს აკმაყოფილებს პროექტი, მაშინ შეიძლება იყოს ის დასაშვები. აი ჩვენთან ამის უგულებელყოფა ხდება და მხოლოდ ტექნიკური თვალსაზრისით უყურებენ. აი მაგალითად ამბობენ, რომ საქართველოს ჰიდრორესურსები არის 50 ტერავატ-საათი ელექტროენერგიის პოტენციალი აქვს. ანუ 50 მილიარდი კილოვატ-საათი წლიური გამომუშავება შეუძლიათ ჩვენს ესე იგი დინარეებს, ასე რომ მაგრამ ეს ყველაფერი შეფასებული არის სუფთა ტექნიკური თვალსაზრისით. ანუ ტექნიკურად კი არის ეს შესაძლებელი, მაგრამ თუ ამას შევხედავთ, რა ადგილას ხდება ეს, როგორია ეკოლოგიური გარემო, როგორია სოციალური გარემო, მაშინ ეს უკვე აღარ იქნება დასაშვები და ამდენად ეს პოტენციალი, რომელზედაც ამბობენ, რომ ჩვენ მხოლოდ 20% გვაქვს ამ მთელი ამ სიმძლავრეების ათვისებული. მაშინ ეს იქნება არასწორი დაშვება. ანუ ამ ხელა პოტენციალი სინამდვილეში არ გააჩნია ჩვენს ქვეყანას და ის პოლიტიკა, რომელიც ახლა ტარდება, რაც გულისხმობს, აი თქვენ რომ ნახოთ ეკონომიკის სამინისტროს საიტზე არის ენერგეტიკული სტრატეგიისა და ესე განახლებადი, უბრალოდ განახლებადი ელექტროენერგიის განვითარების სტრატეგია და სამოქმედო გვეგმა იქ ნათქვამია, რომ ესე იგი მაქსიმალურად უნდა იყოს ათვისებული ეს ჰიდრორესურსები და ეს უნდა იყოს მთავარი მიმართულება. მაქსიმალური ნიშნავს, რომ ესე იგი აი ეს ფაქტორები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, არ იქნება გათვალისწინებული. სწორედ ეს წარმოშობს პრობლემებს, ანუ ეს პოლიტიკა, ეს მიმართება ქმნის პრობლემებს და არ ხდება თალკეული პროექტის და სხვადასხვა თალკეული პროექტით საკმარისი არ არის. იქ აი სინერგიას ქმნის რამდენიმე თუნდაც მცირე ჰიდროელექტროსადგურის აშენება გარკვეულ მონაკვეთებზე. ანუ თავისთავად შეიძლება ცალკე აღებული ეს პატარა პროექტი არ იყოს ისეთი დამაზიანებელი, მაგრამ რამდენიმე ერთად უკვე ქმნის სხვა ეფექტს და დაუშვებელია ამის გაკეთება. ამიტომ იქნება ეს წინააღმდეგობები და პრობლემები, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრებთ ალბათ უფრო კონკრეტულად. ზოგადად კი აი სინამდვილეში უნდა გადააზრებული იყოს ჩვენი ენერგეტიკული პოლიტიკა, ის უნდა დაემყაროს მდგრადი განვითარების პრინციპებს, უნდა შეფასდეს თითოეული ხეობის, თითოეული დინარის აი დასაშვები პოტენციალი ამ ჰიდრორესურსების გამოყენებისა და ზოგიერთ ადგილებში ეს აბსოლუტურად უნდა გამოირიცხოს. ამიტომ რაც შეეხება ენერგეტიკას, ესე იგი როგორ უნდა განვითარდეს მაშინ თუ არა ჰიდრორესურსები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან არასწორი ხარჯვა ელექტროენერგიისა. ის ჩვენი წარმოებული $1, ასე ვთქვათ, ჩვენი ეკონომიკის მიერ წარმოებული $1 სამჯერ უფრო ელექტროენერგია ტევადია, ვიდრე ევროპაში. ანუ ძალიან არაეფექტურად გამოვიყენებთ ჩვენ არსებულ გამომუშავებულ ელექტროენერგიას. ამის მიზეზი სხვადასხვა არის. არასწორი ფასწარმოქმნა, არასწორი სტიმულირების ესე იგი
სტიმულირება არასწორი მოძველებული ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. პირველ რიგში აი ენერგოეფექტურობა არის გასაზრდელი. შემდეგ რასაკვირველია, უნდა აღვადგინოთ ძველი ხესები, რომელთა სიმძლავრეები უკვე ზოგჯერ სანახევროდაც კი არ არის ამოქმედებული. მესამე ეს არის დანაკარგების აღმოფხვრა. შემდეგ რაც ყველაზე მთავარია, უნდა გამოყენებული იქნას ახალი ალტერნატიული ენერგო რესურსები, ისეთი როგორიც არის მაგალითად ქარი და მზე. ეს მთავარია, ასევე გეოთერმული ენერგიები უნდა იქნას გამოყენებული. ყველაფერი აი ეს კომპლექსში მოგცემდა საშუალებას იმისა, რომ აი არ მოხდეს აი ესეთი ცალმხრივი დაყრდნობა ენერგო რესურსებზე. ეხლა რო ვთქვათ, რა ვითარება არის ენერგიის გამოყენებისა. ჩვენ ბოლო მონაცემებით დაახლოებით თვით დაკმაყოფილება ელექტროენერგიის თვალსაზრისით არის დაახლოებით 80-დან 90%-მდე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაჩვენებელი, ანუ თუ რაიმე პროდუქტის თვითუზრუნველყოფაზე ვლაპარაკობთ, ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო. აი მაგალითად ხო არანაკლებ მნიშვნელოვანია პურით დაკმაყოფილება, ხო ქვეყნის. პურით დაკმაყოფილება არის მხოლოდ 15%. ხოლო ასევეა ხორცის იქ 40% და ასე შემდეგ. აღარ ჩამოთვლი ძალიან მნიშვნელოვან პროდუქტებს. ძირითადად ჩვენ ძალიან ბევრ პროდუქტს იმპორტის მეშვეობით ვივსებთ და იმპორტი ჭარბობს. და ამიტომ არის სავაჭრო დეფიციტი, მერე ვალუტის კურსის დაცემა და ასე შემდეგ. ეს შორს წაგვიყვანს ესეთ საუბარი. მაგრამ ერთ-ერთი ესე იგი მიზეზი ისა ესე განცხადება იმისა, რომ ჩვენ გვინდა ენერგო დამოუკიდებლობა, ეს არის ცოტა სპეკულაციური, იმიტომ რომ არაფერში ჩვენ არა ვართ თვითკმარი და მაინდა-მაინც პირველ რიგში რატომ უნდა ვიყოთ ელექტროენერგიით, მაშინ როცა მისი შევსება სრულად თავისუფლად ხდება იმპორტით. ჩვენ ექსპორტიც გვაქვს საერთაშორის ელექტროენერგიის ზაფხულის პერიოდში. და ეგ კიდე ცალკე თემაა, როდესაც პატარა მდინარეებს იყენებენ თესებისათვის და ის მხოლოდ ზაფხულში არის ესე იგი გამომმუშავებელი, მაშინ როცა ჭარბი ენერგია გვაქვს. ამიტომ ესე იგი ერთ-ერთი შევსების წყარო შეიძლება იყოს იმპორტი, რომელიც სულ რაღაც 20% სპარგლებშია და რომელიც ჯერ უარი არ უთქვია არც რუსეთს, არც სასონხეთს, არც აზერბაიჯანს, როცა გვინდა მას ყიდულობთ საკმაოდ კარგ ფასებში. ეს ერთი და მეორე ჩვენ გვაქვს კიდე შესაძლებლობები განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში თმოელექტროსადგურები ავამუშავოთ. მაგალითად გაზის ბუნებრივი გაზის ბაზაზე. ახლა მე ცოტა მეტი შეიძლება მომივიდა ამ ენერგეტიკულ საკითხებზე საუბარი, მაგრამ ეს ყველაფერი განაპირობებს საბოლოოდ ესე იგი ჩვენი ენერგეტიკის გამწვანებას უზრუნველყოფს ეს. ანუ იქნება მართალია ჰიდრორესურსები არის განახლებადი, მაგრამ ის სულადაც არ არის მწვანე, როდესაც აზიანებს გარემოს, როდესაც ხდება ადამიანთა საცხოვრისი გარემოს დაზიანება შეუქცევადად. ეს პოლიტიკა უნდა შეიცვალოს პირველ რიგში და ამ პოლიტიკის შეცვლა აგვარიდებს იმ დიდ პრობლემებს, რომელზედაც ალბათ იქნება საუბარი. მე კიდევ ჩავერთვები ხოლმე ეს დიახ, დიდი მადლობა ბატონ დავით. შესავლად და შესანიშნავი შესავალი მოხსენებისთვის.
თუ ჩვენი დისკუსიის მონაწილეები და შემდგომში მსმენელები დააკვირდებიან, ბატონმა დავითმა რამდენიმე არსებით და მნიშვნელოვან საკითხზე გაამახვილა ყურადღება. მაგალითად, ბატონმა დავითმა შეგვახსენა, რომ დღეს მთელი მსოფლიო გადადის მდგრადი განვითარების პოლიტიკაზე და სავსებით სამართლიანად ახსენა მან ეგრეთ წოდებული ევროპის მწვანე გარიგება, ხო, European Green Deal, რომელიც ითვალისწინებს ამის ტრილიონამდე ევროს გამოყოფას იმისთვის, რომ ევროპაში ეკონომიკა აღდგეს და აღდგეს მწვანე პრინციპებით, ხომ? ბატონმა დავითმა საკმაოდ სამართლიანად და ზუსტად შეგვახსენა ის, რომ მთელ მსოფლიოში არსებობს სტანდარტი, რომ ნებისმიერი მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროექტის განხორციელების დროს არსებითი მნიშვნელობა ენიჭება არა მხოლოდ ამ პროექტის ეკონომიკურ მახასიათებლებს და ეკონომიკურ ასპექტებს, არამედ თანაბარი მნიშვნელობა ენიჭება ხოლმე რიგი პროექტების ეკოლოგიურ და სოციალურ ფაქტორებს ხოლმე და მან თქვათ საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალის შეფასების დროს სწორედ იმაზე გაამახვილა ყურადღება ბატონმა დავითმა, რომ მხოლოდ ეკონომიკურად არ უნდა დავითვალოთ ეს პოტენციალი, არამედ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ის სოციალურ და ეკოლოგიურ ასპექტებზეც. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ბატონმა დავითმა შეგვახსენა ჩვენი ენერგეტიკის მნიშვნელოვანი პრობლემები, რომ არსებობს ჰესები, რომლებიც თავისი გამომუშავების ნახევარზე მუშაობენ და აქვთ ასე ვთქვათ ფაქტობრივად ამორტიზებულები არიან და შესაბამის შედეგებს არ იძლევიან. მან შეგვახსენა, რომ არსებობს ენერგეტიკაში დანაკარგი ძალიან დიდი, შეგვახსენა ის, რომ გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ განახლებადი ენერგიის წყაროები და მათი გამოყენების პოტენციალი და რაც მთავარია, მან ყურადღება გაამახვილა ენერგოეფექტურობაზე, რომელსაც უამრავი განზომილება აქვს და ამ განზომილებებიდან არც ერთ მნიშვნელობას არ აქცევენ და ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, რომ თქვენ აქცენტი დასვით ასევე აი ამ სპეკულაციურ თემაზე, ხომ? როდესაც ჩვენ ეკონომიკის არც ერთ სფეროში არა გვაქვს ასე ვთქვათ თვითკმარი და დამოუკიდებელი სახე და თვითკმარი და დამოუკიდებელი სისტემა, აი ამ დროს სწორედ გარემოს დაცვის წინააღმდეგ მიმართული ადამიანები პირველ რიგში ენერგეტიკული დამოუკიდებლობისთვის იბრძვიან და ამას ძირითადად ჩვენი გარემოს დაცვითი პოტენციალის განადგურების ფასად ახერხებენ. ჩვენი გარემოს განადგურების ფასად ახერხებენ და რაც მთავარია, ბატონმა დავითმა დიახ, აი და ბატონ დავითის მოხსენების უნიშნულოვანესი ასპექტი იყო ისიც, რომ თელ მსოფლიოში მე მქონია ეს შემთხვევები, როდესაც უცხოელებს ვესაუბრები, რომ მათ არ ესმით, რომ თქვენ ეს ჰიდროელექტროენერგეტიკა, ეს ხო არ არის ატომური ენერგია, ეს ხომ არ არის, თქვათ, სათბური გაზების გამოყოფაზე დაფუძნებული ენერგეტიკა, ეს ხო არ არის აი ნახშირ წყალბადოვანი რესურსების გამოყენებით მოპოვებული ენერგეტიკა, ეს ხომ სუფთა ენერგეტიკაა, მაგრამ იქ ჩვენ გვიწევს იმის დასაბუთება, რომ ნებისმიერი ენერგეტიკული სფერო, რომელიც ანადგურებს ბუნებას, არ აქვს მნიშვნელობა რაზეა დაფუძნებული წყალზე, ატომურ ენერგიაზე თუ სხვაზე, გააჩნია მისი ეფექტი როგორია და გავლენა გარემოზე. ასე რომ ჩვენ პირველადი საფუძვლები შექმნილი გვაქვს, პირველადი მდგომარეობა მიმოხილული გვაქვს და დიდი მადლობა ამისთვის ბატონ დავითს და ქალბატონ სოფიკოს სიტყვას ბოლოსთვის შემოვინახავ და მანამდე ბატონ გოჩას ვთხოვ, რომ ეგებ მოგვიყვეს მისი გამოცდილების შესახებ და გურიაში შექმნილი ვითარების შესახებ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო გოჩა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და მოახერხეთ ჩვენს დისკუსიაში მონაწილეობის. მოგესალმებით ბატონო ლევან, მოგესალმებით ჩვენს მსმენელებს. ახლავად გარემოსა და ნადირობის საერთაშორისო კავშირის თავმჯდომარე და გაიკვირდება შეიძლება ეს ორი თემა ესე როგორ უკავშირდება ერთმანეთს. მაგრამ ეს გარემოს კუთხით ძალიან მოხდა ჩემი გააქტიურება, როდესაც გავერკვიე ქალბატონის სოფიკოს დახმარებით, თუ რა პრობლემა იყო გარემოში შექმნილი და ბუნებაში ამ მიკროჰესებთან შედევრობასთან დაკავშირებით. ძირითადად ჩემი ორგანიზაცია ემსახურება გაზრდობა ფართოდ ამ გარემოს ბუნების მოვლაში ყველანაირი დასუფთავება. მაგრამ სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ მთელი რეგიონების მასშტაბით თითქმის ყველა მდინარე დაკავებული არის ამ ელექტრო მინი ჰესების მშენებლობით.
140 მთლიანობაში 155 ჰესი უნდა აშენდეს. ამის შემდეგ აი ჩვენი ეკოსისტემა მთლიანად იცვლება, რომელ ნადირობაზე არ, რომელ მომავალ თაობაზე და ტრადიციებზე არის საუბარი, როდესაც უნდა განადგურდეს და უდაბნოდ უნდა აქციონ ეს ლამაზი კუთხე. აქედან ქვეყანა უпроსორად, აქედან გამომდინარე გადაწყვიტა ჩემმა ორგანიზაციამ ნომერ 1 ამოცანა დაისახა, რომ ესების წინააღმდეგ გამოვიდეთ ყველა რეგიონში, ეს იქნება დასავლეთ საქართველო, აღმოსავლეთ საქართველო და ყველგან ვიბრძვით, რომ როგორმე შევინარჩუნოთ ეს მდინარეები და შემოუნახოთ ჩვენ ქვეყანას ეს სიმდიდრე, რაც გვაქვს ტრადიციულად. მე მინდა დავეთანხმო ბატონ დავითს, რა საჭირო არის ამ ელექტროდამოუკიდებლობით სპეკულირება, როდესაც არანაირი ყველაფერი გვაქვს გათვლილი იმპორტზე და ჩაკლეს სპეციალურად ადგილობრივი წარმოება. მარტო ელექტროენერგიით უნდა დამოუკიდებლობა, ელექტროდამოუკიდებლობა და ამაზე ამბობენ იმპორტზე თავს. პანდემიის დროს გაახსენდათ, ეხლა რო ქონია რაღაცა საკონსერვო ქარხნები და ამ კუთხით დაიწყეს მოძიება. მანამდე შეგდებულად იყო ჩაკლული ეს სფერო. ეხლა რაც შეეხება გურიას და მე წარმოადგენ სოფელი სურები არის ესეთი სუფსის ხეობა. საკმაოდ წყალუხვი მდინარე არის, ამის წინ ჰქონდა დადებული იქ სადაც ესის აშენებას აპირებენ ის ვიდეო მასალა გადავიღე და გამოვაქვეყნე. სოფელ სურებს ბატონო გოჩა, მთელ საქართველოში შესანიშნავად იცნობენ, განსაკუთრებით კარგად ვიცნობთ სოფელ სურებს ჩვენ, ქართველი მემარცხენეები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიდი მოღვაწე და დიდი მებრძოლი, რომელმაც საქართველოს დემოკრატიაში ჩაუყარეს საფუძველი, სწორედ მაგ სოფლიდან იყვნენ, ხომ? შეიძლება დათვებს ეძახდნენ, რომ უფრო დათვებთან აქვთ ურთიერთობა ვიდრე ადამიანებთანო, მაგრამ ყველაზე დემოკრატიული პრინციპები ამ ქვეყანაში, მაგალითად ისიდორე რამიშვილმა სწორედ სურებიდან გაუვრცელა და შემოუტანა ჩვენს ქვეყანას. ასე რომ ძალიან კარგია, რომ სურებში აი ეს დემოკრატიული გამოცდილება დღესაც არსებობს ესებთან ბრძოლის თვალსაზრისით უკაცრავად გაგაწყვეტინეთ. გეთანხმებით ბატონო ლევან და ჩვენ ერთ-ერთი შეხვედრა როცა ჰქონდა ესების წინააღმდეგ არ მივეცით სკოპინგის ჩატარების საშუალება და ხალხი გამოვიდნენ. შემდეგ გარემოს მინისტრის მოადგილე ერთ-ერთმა ქალბატონმა ველურების გვიწოდა იმ ხალხს ეხლა რომლებიც თქვენ ესე კარგად დაგვახასიათებთ. იმათაც ველურებს ეძახდნენ ბატონო გოჩა, რევოლუციებს რო აწყობდნენ და მეფეს ებრძოდნენ, იმათაც ესე ეძახდნენ, მაგრამ იმათმა გაიმარჯვეს. დიახ, მოდით გურიაზე ვისაუბროთ, იქ არსებულ პრობლემებში. დავრჩით ესე ხშირად ვახსენებთ ამ სიტყვას რა ხანი იქაც გაუმართავ აქციას სამინისტროს წინ და ვეუბნებით რომ არა ვართ ველურები ჩამობრძანდით შემოვხედეთ. ხო მოკლედ ესეთი დაინტერესება გარემოს დამცველები არიან, თვითონ გარემო არის ამათგან დასაცავი, ესეთი შთაბეჭდილება მრჩება. თვითონ არიან ინვესტორზე უფრო მეტად მოწადინებული, რომ გაკეთდეს ეს ესები. ეხლა ის სამი ჰესის ის დამალეს, რომელიც ჩასმული იყო სპედაში მაგათი სიარო გამოქვეყნდა და ერთზე არის საუბარი და ამ ერთს გავაკეთეთ, რომელსაც ავტომატურად დანარჩენი 4-იც მიყვება შემდეგ. და ეს ულამაზესი ეს ყველაფერი ხდება ბატონო გოჩა სუფსაზე სუფსის ხეობა, სოფელი სურები. სოფელი სურები. სოფელი სურები. და კიდე 6 ჰესი დაგეგმილი უბაზეულზე და ბახვის წყალზე ასევე უკაცრავად ჩაკერდა. ჩათვალეთ ბატონო ლევან, რომ მთლიანად აი გურიაში დინარი არ დარჩება, სადაც არ იქნება ეს რკინის კონსტრუქციები, ბეტონის მილები და დაჟანგებული ეს ტრუბები და რაღაცა ესეთი გაუთვალისწინებელი ნაგებობები. და რა უდევს უკან აი რომელ ეკონომიკურ დამოკიდებულებაზე საუბრობს ეს ხალხი, როდესაც აქ ყველა ხედა და ვზნობთ რომ არის მარტო ფულის გაკეთება, თანხების გაცოცხლება. აი ეხლა ეს ჰესი რომელიც უნდა გაკეთდეს ერთი ხდება 15 მილიონი დოლარი. 15 მილიონი დოლარისთვის ან იმ ხეობის ისეთი განადგურება შეიძლება ან რა ის უნდა დარჩეს იქედან მოგება სახელმწიფოს რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ესეთ ვანდალის ეწევიან. 65 სხვადასხვა სიმძლავრის ჰესები გვაქვს საქართველოში.
რომლებიც მუშაობს მე-13 დატვირთვით. ხო შეიძლება იმათი რეაბილიტაცია მოხდეს, თანხები ნაკლები დაიზოგება, უფრო მეტ ელექტროენერგიას მივიღებთ. გარემოსთან შეგუებული არის ის ძველი პერიოდის სხვადასხვა დასკვნებით გეოლოგიურად ჯერჯერობით მდგრადია ყველა ხესი. რატომ დავაყენოთ ამ ქვეყანას საფრთხის წინაშე ან აი ესეთი მოკლედ არ არიან ამ ქვეყნის შვილები, ხო შეიძლება რომ უფრო სხვა კუთხით შეიხედოს ამ პრობლემებს. ბატონო გოჩა, რო გითხრათ თვითონ ადგილობრივ მოსახლეობასთან, აი როგორი დამოკიდებულება აქვთ აი ამ ჰესის მშენებლებს. აი ხშირად არის შემთხვევები, მე მაგალითად ვიმოგზაურია სვანეთში, აჭარაში, როდესაც ადგილობრივ მოსახლეობას, ასე ვთქვათ, ბევრ ამას პირდებიან და ეუბნებიან, რომ დაგასაქმეთ და ასე შემდეგ. აი გურიაში ამ ხრივ რა ვითარება არის? ინვესტორსა და ხალხს შორის ურთიერთობის ასპექტები გვაინტერესებს. ეგ თავიდან დაიწყო კურიოზული, პირველად ჩვენ მქონდა ეს შეხვედრები, აქედან ჩაყვანილი გეოლოგები, ექსპერტები, ქალბატონი სოფიკოც იბრძანდებოდა, გამოჩენილი აი ცნობილი პოლიტიკოსებიც ჩვენთან ერთად. მოკლედ მაშინ რომ ჩაიშალა ეს სკოპინგი, შემდეგ დაიწყეს მოიყვანეს ყოფილი პოლიციის უფროსები, მოკლედ მერე კრიმინალები ჩართეს და ხალხთან მიდიოდა ძალადობა. აი თელი ზაფხული შარშან რასაც ქვია, რამოდენიმე ადამიანთან ერთად გავატარებ ბრძოლაში. პირდაპირ გამოვედი და დაუპირისპირდი და პირდაპირ აი სხვადასხვა სახელები უწოდებდი იმათ და აი ვიღაცის ქურდების მიერ გამოგზავნილი შნირები და მოკლედ რა ვიცი მე არც მოუწოდებდი ადგილობრივ ხელისუფლებას რომ როგორმე ამ ხალხისთვის მიექცია ყურადღება ესეთი ძალადობა რო ხდებოდა ამ კრიმინალების მხრიდან და სხვადასხვა ყოფილი თანამდებობის არავინ აბსოლუტურად არ ჩაერია. და ბოლოს აი სადღაც ოქტომბერი იქნებოდა ავიდა ჩვენი დეპუტატი და რაღაცეები იქა და აი რასაც ქვია ნევრებმა უმტყუნათ მთავრობის წევრებს. უკვე რო ვეღარ გახდნენ ვერაფერს ხალხთან, მერე ჩაერივნენ თვითონ რა რომ დახმარებოდნენ ამ ფესის მშენებლებს. და იმათაც წინამდებობა გაუწიეთ, ეხლა აღარ ჩამოთვლი იმ პოლიტიკოსებს, ვინც იყვნენ აბზანებულები იქა და ხალხი არიან ძალიან მყარად დგარან რა. წელსაც ჰქონდა ეხლა ესეთი ფაქტები იყო, პურის ქვილი, რაღაც თხილის შესაწამლი, წამლები, რაღაცები დაურიგეს მოსახლეობას იქ ვითომ. ნუ ეხლა რო გავიგე ვესაუბრე, ნუ მჭირდებოდა ავიღე, მაგრამ არავით თქვენს გვერდში ვარ. ჰესი აქ არ გაკეთდება. სადღაც 95% არის უარზე. ეხლა მე ამ წუთად შოხადაურში ვარ ჩამოსული და ამ პანდემიის პერიოდში ვიყავი მარტის თვიდან თითქმის სურებში ცხოვრობ იქ ოჯახი მაქვს. და ძალიან აი გული რასაც ქვია გული ვიჯერე მოსახლეობასთან ურთიერთობით და საუბრით და ავიცი ხან ზემოსურებში ვარ სტუბრად ასული ხან სადაც კი ვატყობ რომ ცოტა ისეთი ცხელი წერტილებია ყველა იმ ხალხს ვხვდები და არის ესეთი სიტუაცია რომ არ უნდათ მაგრამ ეს ძალადობა და მცდელობა მაინც არის იმიტომ რომ მაგათ უმაგრებთ სურს გამოვიდა ბატონი ივანიშვილი და პირდაპირ გვიწოდა ეს ვაი პატრიოტებიო რომელიც ხელს უშლით რატო ვარ ვაი პატრიოტები ვიცათ ჩვენს გარემოს მე გახლავარ ომის ვეტერანი მე თუ 90-იან წლებში სადღაც ახლა არ დავასახელებ ვიწევდა ბრძოლა და იქ ვიცავდი ჩემ ქვეყანას ახლა შიგნით რო დავიცვა მე მაგის უფლება გამაჩნია ჩვეულებრივ და ამ კრიმინალებმა ფულის აი ჯიბეში ჩადების გულისთვის გავანადგურებიო ხეობა ამას არ დაუშვდა ძალიან ბევრი მამაცი და მაგარი ხალხი მიდას გვერდში როგორც ქალაქიდან ასევე ადგილობრივები მე მგონი ბატონო გოჩა რო გითხრათ თვითონ კიდევ აი ბოდიში გაგაწყვეტინეთ აი გასაგებია თქვენი საუბრეთ თქვათ ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებზე რომლებიც ჩამოდიან ხანდახან ასე ვთქვათ ისეთი დაბალ დონეზე ეშვებიან რომ აგერ ველურებიც უწოდებიათ ესე ვთქვათ მოწინავე სოფლისთვის სადაც ქართულმა დემოკრატიამ პირველი ნაბიჯები გადადგა და ასე შემდეგ ან ცენტრალური ხელისუფლების პოზიცია ყველგან ესეთია ისინი ცდილობენ რომ გაატარონ ის პოლიტიკა რაც ზემოდან მოდის და ნაბრძანებია აი ადგილობრივი მთავრობის პოზიცია როგორი არის აი ჩოხატაურის თვითონ გამგეობაში
თუ მერიაში არის თუ არა ვინმე ისეთი მამაცი ადამიანი, ვინც აი ამ ცენტრიდან წამოსულ პოლიტიკას ოდნავ მაინც სულ ცოტათი მაინც შეეწინააღმდეგებოდა. ბატონო ლევან, პირდაპირ შემიძლია თქვა, ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული საინიციატივო ჯგუფი ამ ჩემი ორგანიზაციის გარდა არის საინიციატივო სურების საინიციატივო ჯგუფი. ჩოხადაურის მერი ბატონი ირაკლი კუჭევაც არის ჩვენი ორგანიზაციის წევრი. თავიდან ეს ადამიანი რაღაცას გამოხატავდა იქიდან ინფორმაციებს ვაწვდიდა და გრძნობდით რომ თითქოს ხარში გვედგა, მაგრამ ნელ-ნელა გამოიკვეთა ეს ადამიანი რომ რადგანაც არ შეუულია და რაღაც პირდაპირ არ გამოდის, მაგრამ ეგეც მთავრობას უჭერს ჩვეულებრივ მხარს და ერთ-ერთი შეხვედრაზე ახლა სადაც ესწრებოდნენ იქ ახლობლები კიდეც დააფიქსირა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო ჩამოსული ეს გასული წლის შემოდგომაზე ხდებოდა გვარი ხომ არ გახსოვთ მოადგილის ქალბატონი იყო და გვარი არ მახსოვს რომელი იყო და დააფიქსირა იქ რომ ესენიო კი ეწინააღმდეგებიანო ამ ჰესის შემებლობას მაგრამ კარგათო რომ გაერკვევიანო მიხვდებიანო რომ თურმე ჩვენ ვწდებით რაღაცაში არ ვწდებით რა ვქნა ახლა მოძველ ბიჭო არა ვარო რაღაც სხვანაირად აღნიშნავს ის არ ვწდებით დინარე რომელიც ალამაზებს ხეობას ალამაზებს საქართველოს და ის რომ იქ არ იქნება ამაში როგორ ვწდებ შეიძლება ვწდებოდე გაზის მოპოვებაზე შეიძლება ვწდებოდე რაღაცა მიწისქვეში და არა ვარ გეოლოგი და ვერ ხედავდე იქ რა მოვა და რა არა და არასწორად ვისაუბრო მაგრამ დინარის მაგივრად რომ დაჟანგებული მილი იქნება ახლა ამას რა ის უნდა ექსპერტი და ცოდნა ვერ დავინახავ დინარეს ვერ დავინახავ სიმწვანეს და ეს საკმარისი არ არის თან ბატონო თეორიულად თან პლუს ამას ამ სოფლებს ჩვენ გვაქვს სასმელი წყლის პრობლემა იქა და როდესაც ეს დინარი არ იქნება ჩათვალე რომ ის წყლები საერთოდ გაქრება ისა ბატონ ლევან თუ შეიძლება დანეთ ბატონ დავით პატარა ჩართვას გავაკეთებ თეორიულს ასე ვთქვათ არის ასეთი ტერმინი თქვენ ალბათ მოგეხსენებათ common good ანუ საერთო სიკეთე აჯარო სიკეთე ან საყოველთაო სიკეთე ასე ამბობენ ბევრ მიმართებაში იხმარება ეს მათ შორის ალბათ უნდა შევხედოთ ამას რომ დინარე ტყე წყალი ჰაერი ეს ყველაფერი არის საერთო სიკეთე ეს არ შეიძლება იყოს ვიღაცის კერძო საკუთრებაში და მხოლოდ მან ისარგებლოს ამით და დანარჩენი მთელი საზოგადოება მთელი ის დასახლება რომელიც იქ არის და არამხოლოდ ისინი არამედ ყველა ჩვენთაგანის ეს სიკეთე ვიღაც ერთმა კაცმა ან ერთმა პატარა ჯგუფმა მიისაკუთროს ეს არის ზოგადად დაუშვებელი და აი ამას კი ჩვენი მთავრობა უყურებს აი როგორც ჩვეულებრივ ბიზნესს რა არავითარ ასეთი ხედვა არ აქვს რომ ეს არის საზოგადო სიკეთე და რომ ყველას შეუძლია ამით ესა ყველას შეუძლია ეს მიისაკუთროს და ჩვეულებრივ ბიზნესად გახადეს თორე როგორ შეიძლება ასეთი ესე იგი სიკეთის ფაქტიურად განადგურება და მithვისება თუ განადგურება არა ერთი ან პატარა ჯგუფის მიერ მოხდეს რომელიც პრაქტიკულად რო ვთქვათ ეს პატარა ხესები დიდ გავლენას ენერგო სისტემაზე ვერ ახდენენ ეს არის იმათი კერძო ბიზნესებისთვის ესე იგი მნიშვნელოვანი და აი 15 მილიონს რო ბძანებთ 15 მილიონიანი გააკეთებს 15 მეგავატ სიმძლავრის ჰეს გააკეთებს რომელსგანაც დაახლოებით ახლა შეიძლება ვწდები მაგრამ დიდათ არა 2.5 მილიონს გამოიმუშავებს ეს დაახლოებით რა ალბათ წელიწადში ეს არის მათი ჯიბებისთვის მნიშვნელოვანი და არა საერთო ენერგოსისტემისათვის რომელიც ასეთ ენერგიას პრაქტიკულად არ საჭიროებს მთელი სისტემა რა დიდს ვერაფერს მოუტანს დიდი და მნიშვნელოვანი იქნებოდა დიდი თბოელექტროსადგურის გაკეთება ან
მეორე მხრივ არაკეთებენ იმას, რომ აი მოსახლეობამ თავის კარბი დამოჟი თავის სახურავებზე დააყენოს მზის პანელები, რომელიც ახლა ისე გავრცელებულია მთელს სოფლიოში, აგერ ჩვენ მეზობელ თურქეთში თუნდაც ფაშისაცემია, ან ევროპაში გაივლი და სულ ყველგან არის ეს ქარის ტურბინები დადგმული. აი სხვათა შორის საქართველოს აქვს თვითონ მათივე დათვლით 4 მილიარდი კილოვატ-საათის პოტენციალი. აი ეს ყველაფერი გვერდზე რჩება და აი ეს რაღაც ისწავლეს, ასე ვთქვათ, მოდაში ეს ბიზნესი და აი ესე მიუშვეს. ეს ყველაფერი ჩვენ უნდა იმათ კი არ უნდა ვებრძოლოთ იმ კონკრეტულ ბიზნესმენებს. არამედ ჩვენ თავრობას, ვინც გადაწყვეტილებებს იღებს, ვინც ლიცენზიებს აძლევს ასეთი ბიზნესის კეთებისათვის, ასე ბიზნესი ჩხალებში. დიდი მადლობა ბატონ დავით და დიდი მადლობა ბატონო გოჩა. თქვენი აი ამ ჩართვისთვის ჩვენ კიდევ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ და შემდეგში თუ არ შეწუხდებით, უბრალოდ თქვენი სიტყვებიდან იცით რა დავინახე მე კიდევ ერთხელ რომ ამდენი ხანია აი ამ წვანე მოვლენებს, წვანე მოძრაობებს ვაკვირდები, მასში მონაწილეობ, უამრავ ადგილას ყოფილ ვარ, სადაც ეს აშენებენ და ადგილობრივი მოსახლეობა წინააღმდეგობას უწევს აი ამ შენებლობებს, აი ყველგან ერთი და იგივე სცენარს ხედავთ. აი თითქოს ყველაფერი არის ერთი ერთში აღებული, ხომ? აი რაც ბატონმა გოჩამ აღწერა, ეს დაპირება, თხილის რაღაცა შესაწამლი ნივთიერებების დარიგება, ადგილობრივი ხელისუფლება, რომელიც თავიდან კი შემხარეს არის, მაგრამ მერე ზემოდან იმორჩილებენ. ცენტრალური ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ზედაპირული და ქედმაღლური დამოკიდებულება ადგილობრივ მოსახლეობასთან და ასე შემდეგ. ყველგან ეს ხდება და რაც მთავარია ეს ოქროს კოშკების აგება, რომ აი ეს რო აშენდება, თქვენ აშენდებით, აქ ეკონომიკა გაძლიერდება, ხალხს დავასაქმებთ და ასე შემდეგ სხვა რესურსებს შევქმნითო. აი გურიაში მე მახსენდება კიდევ ერთი მაგალითი, ბახვი ჰესის მაგალითი, ხო? სულ ახლოს ჩოხატაურიდან ცოტა იქით, მაგრამ ნუ გურიის რეგიონს ხო ეკუთვნის. ეს ააშენეს ეს ჰესი, რომელიც ექსპლუატაციაშიც ვერ შევიდა ფაქტობრივად. ჩამოიღო, ჩაიტანა ყველაფერი, ეს ჰესია. არც ამუშავებულა და ამხელა ფული დაიხარჯა, ამხელა რესურსი დაიხარჯა, ამ დონის ზიანი მიადგა ეკოლოგიურ სისტემას. რატომ? იმიტომ რომ ვიღაცამ უხარისხოდ შეასრულა სამუშაო და ეხლა ვინც პატარა ჰესი ვერ ააშენა, ის ერთ ხეობაში 85 ჰესს ჩადგამს, როგორ შეიძლება ჩვენ მათ ვენდოთ და მათი იმედი გქონდეს, რომ ამის გააკეთებენ სერიოზულად და ფუნდამენტურად. თავი რომ დავარდოთ ეკოლოგიას. დიახ, გახსნის დღეს ჩამოინდრა. დიახ, მოდით ეხლა გადავცეთ სიტყვა ქალბატონ სოფიკო სოხაძეს. ქალბატონი სოფიკო პროფესიით ხელოვნებაცოდნე გახლავთ, მაგრამ ჩვენთვის მისი საქმიანობა მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში იმის გამო, რომ ქალბატონმა სოფიკომ არავინ მას არ ავალდებულებდა, არავინ მას ამაში ფულს არ უხდიდა, არავინ ამისთვის მას რაღაცას დაძინაურებას ან სხვა მსგავს სიკეთეს არ პირდებოდა, მაგრამ ქალბატონი სოფიკო ადგა და ფაქტობრივად კუსტარულ დონეზე, მაგრამ დაიწყო მუშაობა და 11 ძალიან მაღალკვალიფიციური გადაცემა მოამზადა გარემოსდაცვის საკითხებზე და თან მისი გადაცემების თემები იყო ძალიან მრავალფეროვანი. მის გადაცემაში არ ყოფილა საუბარი მხოლოდ ჰესებზე მაგალითად, ან მხოლოდ ერთ რეგიონზე. მის გადაცემებში იყო საუბარი სხვადასხვა ტიპის ეკოლოგიურ პრობლემებზე, მაგალითად ეხლა მახსენდება ბათუმის პორტში ქიმიკატების პრობლემა. მას ჰქონდა გადაცემები, სადაც თეორიული საკითხები იყო მიმოხილული, ანუ მწვანე პოლიტიკის და ეკონომიკის საფუძვლები რა არის, მწვანე ფილოსოფიის საფუძვლები რა არის. ასე რომ ძალიან გვიხარია, რომ ეს გადაცემები შეიქმნა, ჩვენს სტუდენტებს მივაწოდებთ ამ გადაცემების ბმულებს და რაც მთავარია, გადაცემებით არ შემოიფარგლა ქალბატონი სოფიკო, მას აქვს მიმართება აი ამ რეგიონებთან, მას აქვს ემპათია, გვერდით დგომის და სოლიდარობის სურვილი ამ რეგიონებთან, მათი პრობლემების შესწავლის სურვილი, მათი პრობლემების წარმოჩენის სურვილი და მე როგორც ვიცი, ახლა ქალბატონი სოფიკო ძალიან ბევრ ცნობას ფლობს რაჭასა და ლეჩხუმში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. ბატონმა გოჩამ აღნიშნა, რომ იგი ძალიან აქტიური იყო
გურიაშიც, მაგრამ აი გურიის საკითხი მეტნაკლებად მიმოიხილვა ბატონმა კოჩამ და ეხლა ხო და აი ეხლა მოდით რეჩხუმზე და რაჭაზე გადავიდეთ და დიდი მადლობა ქალბატონ სოფიკო რომ ჩვენთან ერთად ხართ და ეხლა თქვენ გაქვთ დაახლოებით 20 წუთი რომ მიმოიხილოთ აი ეს საკითხები და ეხლა ჩვენ გავჩუმდებით კაცები და გულისხმურით მოგისმენთ თქვენ. მადლობთ ლევან, უღმესი მადლობა. მე ძალიან დიდი ხანია გულშემატკივრობ ზოგადად აი ამ პროცესებს, რასაც ქვია ზოგადად ეს ბრძოლა გარემოსდაცვითი მიმართულება და მწვანე პოლიტიკა, მაგრამ შემთხვევამ განაპირობა ჩემი ამ პროცესში ჩართვა, თორე ისე 20-30 წელია, ესე იგი სკოლის ასაკიდან მოყოლებული, ჯერ კიდევ კავტონი ნაირას გულშემატკივრობდი ფუტონზე და ნუ აი თქვენ კავკასიური სახლიც ვთქვათ არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ მე ამ კავკასიურ სახლში ერთ-ერთ კონფერენციაზე გავიცანე ზუსტად წარმომადგენლების სვანეთიდან კავტონი მანასაღლიანი, ერეკლე გასვიანი, ირაკლი იოსელიანი და მე რაღაცნაირად ბუნებრივად ჩავერთე ამ საკითხში და რადგან ჩავერთე, გადავწყვიტე რომ სიღრმისეულად უნდა შემესწავლა ესა თუ ის საკითხი და აღმოჩნდა რომ თქვათ ჰუმანიტარული სფეროს წარმომადგენელმა არადარგი სპეციალისტმა შეიძლება თქვათ რომ ამ საქმეში თავისი წვლილი შეიტანოს და რაღაც თქვათ საკითხებში გაერკვეს. ანუ არ არის აუცილებელი იყო დარგი სპეციალისტი იმისთვის რომ რაღაცა სტრატეგიული ხედვების შემუშავებაში ადამიანმა შენი მონაწილეობა მიიღო. თუ შეიძლება გურიაზე იყო საუბარი და ერთ პატარა იმას ჩართვას გავაკეთებ. ბახვი ხესი ორჯერ წაიღო წყალმა, ესე იგი თვითონ ეს მეორეჯერაც რო აშენეს და ეხლა აპირებენ ხუთ საფეხურიანი ჰესების კასკადის მშენებლობას. აი ამ მდინარეზე, რომელიც არის ღვარცოფული თავისი ხასიათით, ესეთი დამეწყვრილი და რა თქმა უნდა, ახლა ინვესტორის ხასთრით მდინარე თავის ნირს და ეს გეომორფოლოგია არ შეიცვლება და მოსაოდნელია რომ იგივე განმეორდება. იგივე განმეორდება, იმიტომ რომ იქ ნიადაგი არის, აი როგორც ჩემმა ერთმა მეგობარმა და ესე იგი კავტონ ელენა აბაშიძემ ესე იგი ასე ვთქვათ მითხრა, რომ გურიაში საერთოდ არ შეიძლება მისი წყალსაცავის გაკეთება, იმიტომ რომ იქ არის ძალიან მაღალი ტენიანობა, იქ არის მცოცავი ქანები, იქ არის თიხნარი და რო ვუთხარ რომ ამდენი ჰესი გურიაში და აჭარაში, საერთოდ ხელისყლება არ შეიძლება და მით უმეტეს დაგუბება წყლის. იმიტომ რომ თვითონ ბუნებრივი გარემო და ეკოსისტემა არ იძლევა ამის საშუალებას. ეხლა ზოგადად რაჭა-ლეჩხუმი და ზოგადი ასე ვთქვათ პრობლემები რაც არის. უმთავრესი პრობლემა ჩემი აზრით რაც არის, ეს არის სტრატეგიული ხედვის არ ქონა. ესე იგი, რო დავაკვირდეთ პროცესს, ხო თითოეული ჰესი, როდესაც გამოტანილი ვთქვათ და კითხულობ გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტს და შტაბ-შტაბება იქნება, რომ ეს ჰესი სადღაც უდობნოში შენდება და მხოლოდ იმ ხეობას ეხება იმ ჰესის, ასე ვთქვათ, გარემოზე ზემოქმედება. ანუ, ესე იგი, მთლიანად აი ჰიდროენერგეტიკული, ესე იგი, ობიექტები რა ზემოქმედებას მოახდენს, არა ვთქვათ ერთ პატარა ხეობაზე, ვთქვათ, ხო, არამედ მთლიანად, ვთქვათ, ხეობაზე, რეგიონზე, ეს არცად არ არის აბსოლუტურად გახსნილი. რა თქმა უნდა, მწვანე ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამივე მდგენელის მიმართულებით, რაც არის ეკონომიური, ეკოლოგიური და სოციალურ-კულტურული. ანუ, რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ კუმულაციური ეფექტები საერთოდ არ არის დათვლილი არც ერთი მიმართულებით და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ აი ესე იგი სამეცნიერო კვლევების ჩატარების საშუალება დღესდღეობით ფაქტიურად საქართველოში არ არსებობს. არ არსებობს, ეს იგი მაღალკვალიფიციური ჯერ კადრებიც არ არის და აი მაღალკვალიფიციური თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი გეოლოგიური, სეისმოლოგიური, ტექტონიკური, ჰიდროლოგიური აი ესეთი კვლევები, რომელიც ესე იგი რამდენიმე წელზე არის თქვა გათვლილი და შემდეგ უნდა იყოს არქივი, სადაც წელი მონაცემები ეჯამდებოდეს და დინამიკაში ფასდებოდეს მათ ზემოქმედება, ესეთი რაღაც ესეთი კვლევები საქართველოში არ იწარმოება. ფაქტიურად, ესე იგი
რაც ხდება, ვთქვათ, კვლევა, ეს არის, რაც მე სპეციალისტებისგან და გარემოსდამცველებისგან, ვთქვათ, მომისმენია, ეს არის ზედაპირული დაკვირვების ვთქვათ, საფუძველზე. ერთადერთი შეიძლება აღვნიშნოთ ეს ჩვენ და სამაყოდ, რომ ესე იგი გამართული დარგი ამ მიმართულებით არის სეისმოლოგია, ესე იგი სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრი, ბატონი თეაგო დოლაძე ამ პროექტს თავიდან ბოლომდე და აი ამ ცენტრს აფინანსებს ამერიკის სახელმწიფო და ეს არის ერთ-ერთი გამართული დარგი დღეს საქართველოს მასშტაბით 42 სადგური აქვს და მუდმივი მონიტორინგი ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით აი ამ მიმართულებით, აი სეისმური აქტივობა, რასაც ქვია. დანარჩენი წყინვალე სკოლა გეოლოგიის, ჰიდროლოგიის ჩვენ ვიცით, რომ 90-იან წლებთან ერთად ჩაბარდა წარსულს. არადა ეს იყო მართლა ძალიან მაღალი სტანდარტების და არაერთი ესეთი გამოჩენილი მეცნიერის ესეთი მომცემი ესეთი სკოლა და ძალიან დიდი ტრადიციების, მაგრამ სამწუხაროდ 90-იან წლებში სხვა სიკეთეებთან ერთად ჩემი აზრით მოხდა ესეთი ძალიან დიდი ეროვნული ტრაგედია იყო ეს ჩვენი, მე ესე ვთვლი, ესეთი სამეცნიერო სკოლების მიზანმიმართული მოსპობა და ნგრევა. აი ამის აღორძინების გარეშე მე საერთოდ ვერ წარმომიდგენია როგორ უნდა წარიმართოს ეს პროცესი. იმიტომ რომ ჰიდროენერგეტიკული პროექტი იქნება ეს თუ სხვა პროექტი, ამისი საფუძველი მაინც უნდა იყოს მეცნიერული აზრი, ხოლო მეცნიერული აზრის ვთქვათ წარმოებას და გენერირებას ამას ვერ გაუძღვებიან მხოლოდ არასამთავრობოები, ხო? არასამთავრობო სექტორს ძალიან დიდი თავისი დანიშნულება აქვს, მაგრამ ის ამ ტვირთს ვერ აღწევს. ამიტომ აი მე ვთვლი, რომ გარდამისგან ქალბატონო სოფიკო, ბოდიში გაგაწყვეტინეთ. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი, გარდა ამისა რაც თქვენ ბრძანეთ, ხომ? რომ სკოლები, სამეცნიერო სკოლები მაინც და მაინც მოწოდების სიმაღლეზე აღარ არიან და მოკვდა ბევრი სამეცნიერო სკოლა, სამწუხაროდ და ტკივილით ვამბობთ ჩვენ ამას წარსულთან ერთად, არის კიდევ მეორე პრობლემა, რომელიც ამ ბოლო დროს წარმოჩნდა ჩვენ სივრცეში, რომ ის მეცნიერები, რომლებსაც გარკვეული კვალიფიკაცია აქვთ, ხდებიან კაპიტალის მძევლები. ხდებიან კაპიტალს დაქვემდებარებულები. მზად არიან მოაწენონ ხელი ნებისმიერი ტიპის კვლევას, ნებისმიერი ტიპის დასკვნას, ოღონდ კი პირადი სარგებელი მიიღონ და აგერ უნივერსიტეტის პროფესორი რიჩელი იყო მაგალითად, ვინც ხელი მოაწერა საღდრისის აფეთქებაზე, სხვა მოვლენა რო გავიხსენოთ, პროფესორი ქუცნაშვილი არის, რომელიც ყოველთვის ყველაფერს აწერს ხელს და ასე რომ აი ეს მეცნიერებას მეორე პრობლემაც აქვს. კვალიფიკაციასთან ერთად აი ეს კორუფცია და დაქვემდებარებულება აი ამ კაპიტალს და ქალბატონ სოფიკო, მოდით რაჭაზე და ლეჩხუმზეც გადავიდეთ თუ შეიძლება. დიახ, რაჭა დაჭრებული უზარმაზარი რეგიონები და ამ დროს საუბარია მიწის ძალიან პატარ ნაგლეჯზე. ძალიან პატარ ნაგლეჯზე და ესე იგი გარემოსდაცვითი სტრატეგიული განვითარების გეგმა ეს არის უმთავრესი რამ, რომლის გარეშეც ხეობაში არ შეიძლება არც ერთი ხესის აშენება. აი ქალბატონმა ნინომ თქვენი ეგიდით მოწყობილ პრესკონფერენციაზე პირდაპირ თქვა, რომ სანამ არ შემოვა ესე იგი სააუზო მართვა და ესე იგი წყლის ჩარჩო-ხელშეკრულება, მანამდე ჰიდროენერგეტიკაზე საერთოდ უნდა იყოს საუბარი შემწყდარი. ესე იგი, აი ეს სტრატეგიული კვლევა ზუსტად აი ამას გულისხმობს, რომ მთლიანად რიონის აუზი უნდა შეფასდეს, მთლიანად ენგურის აუზი უნდა შეფასდეს. ანუ ესე იგი სტრატეგიული კვლევა რას გულისხმობს, რომ ჯერ რა სიტუაციაა იქ, ის უნდა შეფასდეს. ანუ ის ჰესები, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს აშენდა რიონის ხეობაში, ეს არის ლაჯანური, გუმათი, ვარციხე ჰესების კასკადი, ეს არის რიონ ჰესი, ხო? აი ამ ჰესებმა რა ზემოქმედება იქონია რიონის ხეობაზე და იქ წავიდა სიღრმული და გვერდითი ესე იგი დეფორმაციები, იქ ფოთან 50 კილომეტრზე გაჭრა, ეს რა ქვია, რიონმა იქ არხი, საზღვაო ზონა მოიკლო, ესე იგი ბიომრავალფეროვნების კუთხით, კლიმატის ცვლილების კუთხით, თვითონ იქაურებით აი ამაზე საუბრობენ გუმათისა და ლაჯანურის შემდეგ, თქვათ, ხო? ამას ემატება კიდე წყალსაცავები, შაორის წყალსაცავი, ტყიბულის წყალსაცავი. მე მაგალითად ხვანჭკარიდან ვარ, დედისყვრიდან წარმოშობით და ჩემი ჯერ კიდევ დიდი ბაბუა იყო ცნობილი, მე ვენახე და მათი ნათესაობიდან და მათი შთამომავლობით გამიცი, რომ შაორისა და წყალსაცავის შემდეგ
ხვანჭკარის ხარისხი შეიცვალა. ისეთი აღარ არის, როგორიც იყო და ხილი ვერ ხარობს და ანუ ტენიანობის მომატება ადამიანებმა ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში იგრძნეს. ნუ აღარ ვამბობ ნიკორწმინდის ტაძარზე და რელიეფებზე, ანუ კირქვა ძალიან მოწყვლადია ამ თვალსაზრისით და ფრესკებით დაიფარა იგობის ოკუთი და მოკლედ ხავსით და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველა დიდი წყალსაცავი და დამდგარი წყალი, რომელიც დროსაც ესე იგი რომლითაც დაიტვირთა რიონის ხეობა ჯერ კიდევ წინა საუკუნეში, ხო? არა აუცილებელი მადამაინც ეს იყოს წყალსაცავით, ანუ დამდგარი წყალიც ძალიან ნეგატიურად მოქმედებს ზოგადად ეკოსისტემებში, ხო? ჯერ ეს უნდა შეფასდეს. აი აქენა გამომდინარე, მერე უნდა გამოიკვლიონ ეს ხეობა კიდე რამდენს იტვირთებს, რამდენს აიტანს, ხო? და გარდა დიდი ჰესებისა აქ შემოდის მცირე ჰესების თემაც, იმიტომ რომ ესე იგი ყაბარდო-ბალკანეთის საზღვრამდე რაჭაში და სვანეთში ასევე ფაქტობრივად არც ერთი მდინარე და გრელი არაა დატოვებული, რომ მცირე ჰესი არ იყოს გამოტანილი. ანუ საერთო ჯამში, აი ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ამის წინათ და არის სპეციალისტებთან ერთად ბატონი დავით გვეჭრებოდა, რომ ის მცირე ჰესები 54 ჰესია მარტო ზემო სვანეთში გამოტანილი. ესე იგი შოვიდან ესე იგი ყაბარდო-ბალკანეთის საზღვრამდე 16 ჰესი მარტო აი ონიღების მიმართულებით და აუარებელი ასევე ლეჩხუმში აი ამ ის ნამოხვანი კასკადის პარალელურად ხო ანუ ამდენი მცირე ჰესი აი ამ პატარა მიწის ნაგლეჯზე ფაქტიურად შეიძლება უფრო დამანგრეველი იყოს თავისი ხასიათით ვიდრე ერთი დიდი ჰესი და თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ეს პროცესი მიდის ძალიან სწრაფი ტემპით და პარალელურად მცირე ჰესები და ეს დიდი ჰესები აბსოლუტურად გაუთვალისწინებლად და აბსოლუტურად ხალოტურად ხო საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ამას ექნება დამანგრეველი შედეგი და ეს ეკოსისტემების გრევის თვალსაზრისით ეს იქნება გამოუსწორებელი რამ ამის შედეგები უკვე სახეზეა პირველი შედეგი ეს არის წყლების კრება რასაც ესე იგი მე სადაც ჩავდივარ ყველას ვეკითხე ხო შენ სუფცაძეც ვითხე მაშინ უხუცესებს იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით აპრილის 12-ში გურიაში ანუ გაზაფხულის მიწურული იყო და გაზაფხულის ჟამს ეხლა მდინარე უნდა იყოს წყალუხვი ხო და მე რომ ვკითხე უხუცესებს რომ სუფცა ესეთი მოდიოდა არა შვილო მითხრეს 20 წლის წინ მოდიოდა ორჯერ უფრო დიდი ასეა ენგური ასეა რიონი ასეა აბაშის წყალი რა ხდება რატომ ესე იგი გაწყალმარჩდნენ, ანუ რატომ მოიკლოთ წყლებმა ჩვენს დიდ მდინარეებში, ხო? რა არის ამის მიზეზი? ნუ ერთ-ერთ მიზეზად ასახელებენ ტყეების შეხვას, მაგრამ მეორე უმთავრესი მიზეზი არის ის, რომ ეს უაზრო, ესე იგი ექსპლუატაცია მდინარეების. აღმოჩნდა, რომ მდინარე არ არის მხოლოდ ის, რაც მიედინება მდინარის ტანში. მდინარეს აქვს თავისი კაპილარული ქსელი ნიადაგში. და როდესაც შენ, აი პატარა ხეობაში, რომლის სიგრძე არის, თქვა 20 კილომეტრი, შენ ამ 20 კილომეტრიდან თუნდაც 5 კილომეტრს რო სვა მილში, ხო, იქ პლასტებად მიდის ეკოსისტემის განადგურება. იმ კაპილარული სისტემის, ანუ მიწის ზედა წყლების, წყაროების, ჟავე წყლების, ან გრუნტის წყლების ჩასვლა ქვევით. და ქალბატონი ნინო ჩხობაძე ერთ-ერთ თავის აი ამ იმაში აღნიშნავდა რომ დასავლეთ საქართველოში ბოლო წლებია ეს აი გამოქვეყნებული სტატია, ესე იგი 3-4 მეტრი დააგრძელეს ჭებში თოკები. რატო? იმიტომ რომ ესე იგი, როდესაც ხდება ესეთი ქაოტური, უაზრო ექსპლუატაცია მდინარეების და აი ამ ხელა ძალადობა მდინარეებზე, ირღვევა ჰიდროლოგიური რეჟიმი მდინარის და ნუ ფაქტია რომ ესე იგი იკარგება წყლები, იკარგება მჟავე წყლები და ესე იგი ეს გრუნტის წყლები მიდის ქვევით. იგივე მდგომარეობა განსხვავებით ჯავახეთში, არა მხოლოდ დასავლეთ საქართველოში, სამხრეთ-დასავლეთ საქართველოშიც. იქ ესე იგი ჰესი სადაც ააგეს, აი ფარავან ჰესი მაგალითად, რომელიც ასევე პრობლემური ის არის ჰესების სიაში არის, იქ ესე იგი დაახლოებით 10 სოფელში დაიკარგა წყალი. გადაცემაც იყო ამ გააშუქეს კიდევაც ესე იგი ონკანი ჭები იგივეა თქვათ შუახევი ჰესი 20 სოფელს თქვათ წყალი არა აქვს და ესე იგი ხეხილი გადახმა და ეკოლოგიური კატასტროფაა დამყარი იგივე ალაზნის მოწელი მაგალითად ხადორი 1 ხადორი 2 იქ ესეთი კომიკური სიტუაცია იყო ესე იგი ორი ჰესის აშენების შემდეგ იგი გადახმა საძოვრები და დაიკარგა წყლები და როდესაც დააპირეს მესამე ჰესის აშენება ხო და ხალხმა გამოთქვა ესეთი პროტესტი და ჩვენ გვახსოვს რომ სპეცნაზის შეყვანაც გახდა იქ საჭირო და როგორი ტრაგიკული ისინი განვითარდა ხო გაუკვირდათ და გარემოსდამცველებს დააბრალეს რომ თქვენ ასე ვთქვათ ააბუნტეთ ეს ხალხიო და მათ ნახეს
თავიანთი თვალით, რომ პირველი 2 ჰესის აგებამ რა გამოიწვია მათ რეგიონში და აღარ უნდათ მესამე. ანუ ძალიან კრიტიკული რაოდენობა დაგროვდა, ესე იგი ჩამოქცეული ჰესების, რო არ მუშაობს საერთოდ ისეთი ჰესების, ეკოლოგიური კატასტროფის გამომწვევი, აი მიზეზი რო გახდა ისეთი ჰესების. მე პირადად რაღაც პოზიტიურ კონტექსტში მინდოდა გადაცემის გაკეთება ერთ-ერთი გადაცემის და ერთი წესიერად აგებული გამართული ჰესი ვერ ვიპოვე. მივაგენი ერთ-ერთ ესეთ მწვანე ჰესს, ოღონდ ისეთ ადრე აშენებული 10 ჰესი. დანარჩენი აი ნუ რაცაა დადგმული სიმძლავრე უმეტესად ვთქვა 15 მეგავატი, გამოიმუშავებს 5 მეგავატი, 8 მეგავატიანი გამოიმუშავებს 1 მეგავატს. ანუ არ ხდება წყლის ხარჯის განსაზღვრა წინასწარ და ფაქტიურად ეს ჰესები მუშაობს წელიწადში მხოლოდ 2-3 თვე. აი მე აქ წამოღებული მაქვს ელექტროენერგიის ბალანსი, თქვა 2018 წლის, 19 წლის, 2020 წლის წინ. და აი აქ ნაჩვენებია, რომ ეს მცირე ჰესების 66 მცირე ჰესია, რომ ნახოთ ახლა აქ ესე არ ჩანს, ხო? 8 თვე, 10 თვე 0 მეგავატი, 0 და რაღაცა და ბოლო რამდენიმე თვე შეიძლება 2-3. აი მაგათაც ცნობილი ჰესი ხდეს ხეობაში, ულამაზესი ჩანჩქერი იყო და არაჩვეულებრივი ბუნება და ესე იგი მდინარე მთლიანად მილში ჩასვეს, კალაპოტი ამოავსეს, ის ჩანჩქერი გაქრა და ესე იგი ჰესი რომელსაც უნდა გამოიმუშავებინა 8 მეგავატი გამოიმუშავებს 1 მეგავატს მხოლოდ. ამის გამო გადახმა ის პატარა მარგალიტი ის ლამაზი ხეობა არის საფრთხე ესე იგი გადამშრალი და სხვა შორის ლევან მე მინდოდა აი კავკასიურ სახლთან ერთად თუ შეიძლება ესეთი ინიციატივი ესე იგი წყლის ჩარჩო ხელშეკრულება და საუზო მართვა აი ეს პაკეტი გარემოს დაცვითი რომელსაც ჩვენ მიერთებულები ვართ ითვალისწინებს ესე იგი ჰესების დემონტაჟს ჰესების რომელიც თქვათ მიზეზია ეკოლოგიური კატასტროფის რომელიც არ მუშაობს და ევროპასა და ამერიკაში დაიწყო უკვე ძალიან დიდი ინტენსივებით აი ამ ჰესების დიდი ჰესების და მათ შორის მცირე ჰესების და აი ჰესები კი ბატონო თუ შეიძლება დავაწყოთ აი ეს ხდეს ხეობაში აი რაჭაში ხეური მაგალითად ულამაზესი შქმერისკენ რომ მიდიხარ ეს აი ეს მდინარეა ესე იგი ჩასვეს თლიანად მილში ა ბატონო ხეური 0 სუ 0 1 თვე მარტო მუშაობს 2 მეგავატით აი ცარიელი გრაფა აგერ ხეური ჰესი ხო აი ეს ჰესები ექვემდებარება იმას რა ქვია დემონტაჟს და როგორც კონტრშეტევა გარემოდამცველებმა ესე იგი პოლიტეთ ვიგერიეთ უნდა გადავიდეთ კონტრშეტევაზე იმიტომ რომ აი ეს იქნება პრევენციული ზომა ასე ვთქვათ შემდგომი არაგამართლებული ჰესების მშენებლობისთვის ალბათონ სოფიკო მოდით აი ადგილობრივთა განწყობაზეც გითხარით დიდი მადლობა ამ მიმოხილვისთვის თქვენ კიდევ ერთხელ დაამტკიცეთ ის რომ აი ამდენ საკითხს რო შეეხეთ თქვენი გადაცემების ფორმატში ამდენი თემა რო შეისწავლეთ აი შეგიძლიათ შესანიშნავი მიმოხილვა გააკეთოთ აი იმ ძირითადი პრობლემების და ამისთვის დიდი მადლობა მაგრამ მოდით აი რაჭის და ლეჩხუმის მოსახლეობაში არსებულ განწყობებზე ვისაუბროთ მე ვიცი რომ თქვენ ინტენსიური კავშირები გაქვთ და აი რომელი კომპანიები არიან რომ იქ აშენებენ ამ ჰესებს და მათ შესახებ ვიცი მე რომ თქვენ საკმაოდ საინტერესო ცნობები გაქვთ ანუ რაჭაში ეს ონის კასკადს აშენებს ცნობილი კომპანია ფერი და ცნობილი პატრონი ლაშა იორდანიშვილი რომელიც აი საკითხის ხეობაშიც გამოიჩინა თავი ეს იმაში სამი პრობლემური ჰესი და ესე იგი დაგროვებული არ პატრონო ნუ აი ესე იგი ესეც მიუთითებს თქვათ ერთგვარ ესე იგი როგორ თქვა ნახეთ მე რატომ გთხოვეთ ელიტარულ კორუფციაზე როდესაც ერთი და იგივე პიროვნებები ერთი და იგივე კომპანია ფაქტობრივად მონოპოლიზირებულია ეს ყველაფერი მე რატომ გავუსვი მის გვარს ხაზი და რატომ მინდოდა რომ აი ეს კომპანია დაგესახელებინათ ნახეთ ბატონი გოჩა იმ წამსვე გააქტიურდა და გითხრა რომ ბახვი ჰესი ორჯერ ჩამოქცეული და წყლით წაღებული ჰესი მისია ხადორი რომელმაც ლამის მიგვიყვანა ჩვენ საშინელ შიდა ეროვნულ კონფლიქტთან და უბედურებასთან და სისხლისღვრასთან მისი ასე ვთქვათ მომზადებული ანუ ეს ადამიანი არის კაცი რომელიც ჩადის საქართველოს რეგიონებში თავის კომპანიასთან ერთად და ყველგან აი ამ სხვადასხვა ტიპის უბედურებას თესავს და ეხლა მას ასე ვთქვათ სამიზნესდაა გამოღებული რაჭა და იქ არსებული უნიკალური ეკოსისტემები და ბუნები აღსანიშნავია
რა საპროტესტებთ ბატონ და აი რას ვაპროტესტებ და რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ აქცენტი უნდა დავსვათ იმ ხალხზე, ვინც ამ გადაწყვეტილებებს იღებს. ისე მართალია. ვინც აძლევს ვინც დგას მათ უკვე, რა თქმა უნდა. აი, რა თქმა უნდა, გარკვეული პასუხისმგებლობის წილი მათზეც არის. ეს არის, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველი და უპირველესი არის მთავრობის, რომელიც ამ გადაწყვეტილებებს იღებს, აძლევს ლიცენზიას, აძლევს უფლებას. ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული და მე რა თქმა უნდა იმას თავის უბრალოდ ამითი მე კიდევ რაზე მინდა იცით რომ ყურადღება გავამახვილო რომ აი ფაქტობრივად საქართველოს უახლეს ისტორიაში თქვენ ბატონ დავით ამას თქვენი პროფესიული თვალსაზრისითაც დაკვირვებული იქნებით რომ ჩამოყალიბდა ესეთი ტრადიცია რომ სახელმწიფო და მთავრობა დგას აი ამ მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლების გვერდით და ფაქტობრივად ისინი შერწყმულები არიან ერთმანეთთან. აი ესეთი ვითარება მივიღეთ დღეს საქართველოში, ხომ? ლაპარაკობთ რა ბიზნესზე, გულისხმობთ მთავრობას. საუბრობთ რა მთავრობას, გულისხმობთ ბიზნესს. იმდენად შერწყმულია ისინი ერთმანეთთან, თორე ზოგადად იდეურად და დიახ, სუსტი მთავრობის და თქმა უნდა უიდეო ხედვის გარეშე მთავრობის ბრალია ეს ყველაფერი და მე ერთი რამე მინდა აი კარგად იყო ნახსენები რომ უკუ პროცესი მიდის მსოფლიოში ცივილიზებულ მსოფლიოში ჰესების დემონტაჟი კაშლების დემონტაჟი დინარების ანთავისუფლება და ზოგადად ჰიდროელექტროენერგიაზე ძალიან მცირე არის ლაპარაკი და ძალიან მცირე დიდ ხდება ათვისება და შევსება ენერგორესურსების ამ რესურსით, ჰიდრორესურსებით. ძირითადად ესე იგი, უნდა თანამედროვე ტენდენცია არის განახლებადი მწვანე, მაგრამ ზიის და ქარის ენერგიებზეა აქცენტი აკეთებული და ენერგო დამზოგველ ტექნოლოგიებზე. ეს რომ ვიცოდეთ, რომ ეს ერთადერთი გზა არ არის. რომ ეს არ არის დაფინანსება, რაშია იცით ბატონ დავით, უკაცრავად ჩაგიჭრებით. აი ეს ევროკავშირის ხელშეკრულება, თუმცა ჩვენ მივუერთით და მივიღეთ ახალი გარემოსდაცვითი კოდექსი, ეს იყო უაღრესად დიდი მიღწევა და წინ გადადგმული ნაბიჯი ამ მხრივ, მაგრამ რა აზრი აქვს ფარატინა ქაღალდს ის თუ არ შესრულდა. ფაქტურად ჩვენ გარემოსდამცველები და ამ საქმეში მოღვაწე ადამიანები ვითხოვთ იმის შესრულებას, რაც ამათ გამოცხადებული აქვს, ანუ მწვანე ეკონომიკის განხორციელებას და იმის შესრულებას, რასაც ხელი მოაწერეს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, აი გარემოს დაცვის კუთხის მიმართულებით, ხო? და აი იქ იმ დოკუმენტში, მაგალითად, პირველი რაც წერია რეკომენდაციებში ეს არის, ესე იგი, პირველი, ეს არის ძველი ჰესების რეაბილიტაცია. ძველი ჰესების რეაბილიტაცია არა მხოლოდ იმიტომ ვთქვათ, რომ გენერაცია არამედ იმიტომ, რომ საფრთხის შემცველიც არის ეს. აი ეს მე მაგალითად თავის დროზე როდესაც აღმოაჩინე თურმე დღეს ჩვენი ელექტრომომარაგების 80%, ანუ ჩვენ ახლა რა ძლობ ენერგია, 80% ეს არის ძველი ჰესების დამსახურება. ანუ საბჭოთა კავშირისთვის აშენებული ჰესების ხარჯება ჩვენ 80% და ეს ჰესები მუშაობენ მეოთხედი დატვირთვით. მათი რეაბილიტაციის შემთხვევაში ეს იგი განუზომლად გაიზრდება მოხმარება, იმიტომ რომ თავის დროზე ეს ჰესები, ეს დიდი ჰესები ააგეს არა საქართველოს საჭიროებიდან გამომდინარე, არამედ სამხრეთ საბჭოთა კავშირის უზარმაზარი ტერიტორიების საჭიროებიდან გამომდინარე და თავის დროზე ვთქვათ, ეს იგი ზვიადგამსახურდია და სხვები თუნდაც ენგურს იმიტომ აპროტესტებდნენ და სხვათა შორის ცნობისთვის ენგური ტექტონიკური ფილების რღვევის ზოლზე აგებული. ეს ყველა სეისმოლოგმა და ტექტონისტმა იცით, ტექტონიკური ფილების რღვევის ზოლზეა აგებული ენგური. თუმცა ძალიან კარგად არის ნაგები. ძალიან კარგად. ალბათონო სოფო, რო არ ამცდეთ თემას, ხო? აი, დავაცრულებ, რომ ეს რო ფინანსებია, აი, ესე იგი, იმიტომ აპროტესტებდნენ, რომ ეს ჩვენ არ გჭირდებოდა. რეალურად საბჭოთა კავშირის დროს აშენებული ჰესებიც კი დიდი 6-7 ჰესი ჩვენ არ გჭირდებოდა. ამ პერიოდის შემდეგ ამათმა 40-მდე საშუალო და დიდი ჰესი და 66 მცირე ჰესი დაამატეს და მაინც 20%-ზე მეტ ისინი
ასე ვთქვათ, ვერ გამოიმუშავებენ. თან რაც მთავარია, ქალბატონ სოფიკო, აი ბატონი დავითი დაგვეთანხმდება, დავაკვირდეთ საქართველოს ეკონომიკის სტრუქტურა. საბჭოთა ეპოქაში არ იყო ქალაქი, სადაც საწარმო არ მუშაობდა. სხვილი ინდუსტრია არ მუშაობდა, იმ ინდუსტრიას მომარაგება ჭირდებოდა ელექტროენერგიით. მოხდა სრული დეინდუსტრიალიზაცია და მაინც გვეუბნებიან, რომ დამატებითი ჰესები გჭირდებათ და დამატებითი სიმძლავრეები გჭირდებათ. გასაგებია, მაგრამ რისთვის ჩვენ ვსვამთ? რას ემსახურება ეს ყველაფერი? მომავალი წლები იქნება ეკონომიკური ვარდნის წლები. როდესაც იზრდება ეკონომიკა დაუშვათ 1%-ით, მას არ ჭირდება ასევე ელექტროენერგიის 1%-ით ზრდა. მას ჭირდება ელექტროენერგიის უფრო ნაკლები ზრდა. დაუშვათ თუ იზრდება 5%-ით, ელექტროენერგიის ზრდა უნდა იყოს დაახლოებით 3%. ისიც იმ პირობებში თუ არ მოხდა ენერგო დაზოგვა და ასე შემდეგ. ასე რომ აქ ბევრი საკითხია ძალიან. მე იმის თქმას მინდა რომ ზოგიერთი არსებობს ქვეყნები, მათ შორის ევროპაში, რომლებსაც ჰიდროელექტროენერგია ნულის ტოლია. აი მაგალითად საერთოდ არ გამოიმუშავება, მაგრამ არსებობენ ეს ქვეყნები, მაგალითად ჩვენზე უფრო განვითარებული კვიპროსი. კვიპროს საერთოდ არ აქვს ჰიდროელექტროენერგია. ხო, მაგრამ არსებობს ხო ეს ქვეყნები და ეკონომიკაც აქვს და განვითარებაც აქვს და ყველაფერი. ზოგადად რო იცოდეთ რომ ისა ინფორმაცია უბრალოდ ასეთია რომ ევროპის ელექტრო მომარაგებაში, წარმოებაში ჰიდროელექტროენერგიის წილი არის სულ რაღაც 16% თუ არ ვცდები, აი ამ ფარგლებშია რა. ჩვენთან არის 80%-ზე მეტი. ასე რომ არ არის აუცილებელი რომ ამ ასეთ ხარჯად მივაღწიოთ ესე იგი ელექტროენერგიის დაკმაყოფილებას. არის ბევრი სხვა გზა და ის ფაქტი რომ კიდე აი ესეთი იაფი ელექტროენერგია გვაქვს ჩვენ სხვათა შორის. აი რასაც მოვიხმართ ჩვენ ვიხდით ძალიან ცოტას და რატო? იმიტომ რომ ის დიდი ხარჯები რომელიც მოსდევს ამ ჰესების მშენებლობას არ შედის მის ფასში, ანუ თვითღირებულებაში. ის ასე ამას ეწოდება ეს ეგრეთ წოდებული ექსტერნალური ხარჯები, ანუ ის უშუალოდ რაც იქ დაიხარჯა ის კი არა, ის რასაც იწვევს კიდე დამატებით ხარჯებს, სოციალურ ხარჯებს, იქ ბუნების განადგურებას, ეკოლოგიური კაპიტალის განადგურებას, ეს ხო ამაში არ შედის ამ ფასებში არა. და ამიტომ გამოდის ვითომ იაფი. სინამდვილეში ეს არის ძალიან ძვირი გვიჯდება ეს ჰესებიდან გამომუშავებული ენერგია, ძალიან ძვირი, რომელიც არ ეს თუ შეიძლება დავამატებ, მით უმეტეს ამ ხელისუფლების ნოუ-ჰაუ არის, ყველა ჰესი არის დადებული ეგრეთ წოდებული გარანტირებული შესყიდვის ხო? აი ეს ხო. აი ეს არის, ვიცი კი რომელიც ხელოვნურად არის ესე ვთქვათ გაზრდილი ფასები და რა თქმა უნდა ამ ფასის ამოღება ხდება ელექტროენერგიის ტარიფის გაზრდის. აი ამ დებულებაშიც ძალიან კარგად ჩანს, ნახეთ ქალბატონ სოფიკო, ის რაც მე ვთქვი, სახელმწიფოსა და ბიზნესის ურთიერთშეწყმა და დაკავშირება. ხო, სახელმწიფო წინასწარ აძლევს გარანტიებს კომპანიებს, რომ მე დავზარალდები, სახელმწიფოს დავაზარალებ. ბიუჯეტს დავაზარალებ, მაგრამ შენი მოგება იქნება გარანტირებული. შენი მოგება იქნება უზრუნველყოფილი აი ამ გარანტირებული შესყიდვის ვალდებულების საკუთარ თავზე აღიარებით და სოფიკო რო უსამართლობა არ გამოგივიდეს, მე რო სახელმწიფოსა და ბიზნესის ერთიანობის თემა ვახსენე, მაშინ ბატონ გოჩას ჰქონდა რეპლიკა, მე მახსოვს. და ჩვენ ვეშაპებმა არ ვაცადეთ მას, რომ აი ეს რეპლიკა ჩამოეყალიბებინა და გთხოვთ ბატონ გოჩა თქვენ შემოგვიერთდით ამ მიმართულებით, რაღაცის თქმა გინდოდა. დიახ, ჩვენს ორგანიზაციაში გაგვაჩნია ანტიკორუფციული ჯგუფი. და გასულთ ჩვენ მოახდინეთ შესწავლა, რაზეც იყო ახლა საუბარი მთავრობის კუთხით. ეს ფერი ორგანიზაცია, ფირმა, რომელიც აშენებს ამ ჰესებს, ძირითადად ამ საქმით არის დაკავებული. ეს წინა მთავრობის პერიოდშიც აქტიურად იყო შეკრული მაშინდელ
კლანთან. შეიცვალა შემდეგ მდგომარეობა ამათთან გადმომისამართენ. ეს ყველაფერი მაქვს ნაკვლევი და Facebook გვერდზე რაც კი შეიძლება გავამექვეყნებია, ჩემი მასში მაქვს ჩაწერი სადაც ივლისისთვის ის არის 1 წელი აგვისტოს თვეში ეგა დეტალურად მაქვს თითქმის მოყვანილი სახელებით, გვარებით, ვიზი არის დღესაც აღძრული საქმე, გადამდგარი პრემიერ-მინისტრი და მთელი კლანი მუშაობს. აი ეს თქვენ ხომ არ გონიათ რომ მართლა ელექტროდამოუკიდებლობა გამწარებული, აი ფულის გათეთრება მიდის აქ და აქ ბიუჯეტიდანაც ხდება მარტო უცხოური ინვესტიციების შემოსვლა კი არ არის, აქ ბიუჯეტის თანხებიც გადის აქ და ძალიან დიდი გაფლანგვები არის ამ კუთხით. და თქვენ ამბობთ რომ ეს ხელისუფლების ცვალებადობის მიუხედავად ტენდენცია შენარჩუნებულ. ეს მუდმივი არის ფინანსური. მეცაც გეტყვით ეს არჩევნები როდესაც იყო, როდესაც ოცნება მიდიოდა. ადგა ფერის დირექტორმა და მათმა ხელმძღვანელი ერთ-ერთი მინისტრი იყო შემდეგ ალავიძე ბატონი. ადგნენ და ორივე მხარეს დააფინანსეს. ნაციონალების დააფინანსეს და ოცნებას დააფინანსეს, რომ რაღაცას რო გაემარჯვა და აი ესეთი თაღლითური გზით იკვლევენ გზას და აკეთებენ თავის საქმეს და უტიფრად გამოდის კიდე მინისტრი ერთ-ერთი ეხლანდელი და შემდეგი ის იორდანიშვილიც დაეთანხმა, რომ აი ჩვენ ვნახავთ ძალიან მალეო ხალხიო გაერკვევო თუ რას ნიშნავს ელექტროდამოუკიდებლობა, გათვისნობიერდებიან და ჩვენ ამასო შეუფერხებლად გავაკეთებთ. ვერ გააკეთებენ ხალხო. ეს ანგრევს ქვეყანას ძირითადად გათვლა გვაქვს ჩვენ ტურიზმზე. ხო, რომელი ტურისტი შემოვა საქართველოში დასალევი წყალი რომ არ დარჩება რა. როგორც აზერბაიჯანს გააქვს ჩვენგან წყალი ძირითადად და რაღაც პრობლემები გააჩნიათ ამ კუთხით. მე მგონი მე საძებარი დაგვირჩება სხვადასხვა ქვეყნიდან წყლები რომ შემოვიყვანოთ აქ ის რომელიც ტექნიკური წყალი რომელსაც მოვიხმართ. შეიძლება ეს არა მას ჩართოს გავაკეთებ ამას დაკავშირებით ახლა გამახსენდა რომ ერთ-ერთი მსხვილი ბანკი EBRD რომელიც აფინანსებდა ამ ჰიდროენერგეტიკულ პროექტებს გადახედა თავის პოლიტიკას ამ ჰიდროენერგეტიკის მიმართულებით, სხვადასხვა ნესკრაძედან ამ ფონზე დაბლოკა ეს გაცემის პროცესი და ესე იგი შარშან იყო ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ესე იგი მოვლენა, როდესაც დასავლეთ ბალკანეთში ესე იგი ხელუხლებელი მდინარეების დაცვის მიზნით იქ ესე იგი მთელი სერია ჰიდროენერგეტიკული პროექტებისა, მთელი კასკადები დაიბლოკა. მაშინ ესე იგი კორპორაცია პატაგონია ედგა აი ამ პროტესტს სათავეში, ასოციაციას ხელმოწერა შებრუნდა, მათ შორის ჩვენც ესე იგი საქართველოს ასე ვთქვათ მოქალაქეებაზე მეც მათ შორის მოვაწერე ხელი და ესე იგი მტკნარი წყლების და მდინარეების დაცვის ეგიდით ხდება ესე იგი აი ამ ჰიდროენერგეტიკული პროექტების შეჩერება და დიდი მსხვილი ბანკები უკვე უარს ამბობენ ამგვარი პროექტების დაფინანსებაზე და პირიქით EBRD-მა ესე იგი თავის პრიორიტეტად დაასახელა განახლებადი ენერგიები, ძალიან დიდი გრანტი გამოყო ამისთვის და ესე იგი საქართველოს მთავრობამ გასული წლის ოქტომბერში 9 მილიონი ევრომდე მიიღო აი პირველი ტრანში ამ გრანტიდან. და ესე იგი არის რაღაცა კულუარული ინფორმაცია, რომ მათ ეს გრანტი გადაამისამართეს მცირე ჰესებზე და დაიწყეს მთელი ძალით ამ მცირე ჰესების მშენებლობა, იმიტომ რომ არაფერი აი ამ კუთხის განვითარებით, აი ამ მზისა და ქარის ენერგიის განვითარების კუთხით არაფერი არ მომხდარა. პირველი ტრანში ეკონომიკის სამინისტრომ მიიღო გასული წლის ოქტომბერში 9 მილიონი ევრო. საწყისისთვის ეს არაა პატარა თანხა, ხო? როდესაც ვთქვათ ეს არის პირველი ასე ვთქვათ ესეთი დახმარება ძალიან დაბალი ნამდვილი მონაცემთა ბაზა გაქვს ქალბატონ სოფიკო საერთრი შურით არა ეს ამი ამობეჭდილი რო თქვენ რომ მოგროვილი გაქვთ რო ყველაფერი ეგ ხო მაგას ხო შრომა უნდა დიახ მაგას ვამბობ ქალბატონ სოფიკო თუ მათქმევინებთ ხო შრომა უნდა ამის შეკრებასა თქვენ ეს მოახერხეთ როგორ არ უნდა ამ ყველაფერს უნდა დრო ენერგია და თქვენ ხარჯავთ ამ დროს და ენერგიას მის შესაკრებად და ეს საფასებელია. მოდით ახლა დავასრულოთ ჩვენი დისკუსია, დავასრულოთ და ბოლო რეპლიკებისთვის
გთხოვთ თითოეულ თქვენგანს, აი ბატონ გოჩა, თქვენით დავიწყოთ, რომ შევაჯამოთ ჩვენი დისკუსია, შემდეგ ბატონ დავითი და ბოლოს ბატონ სოფიკოს გთხოვ შემაჯამებელ სიტყვას. გთხოვთ ბატონ გოჩა. აი საბოლოოდ რას გვეტყოდით და როგორ დაასრულებდით, როგორ დაუსვამდით წერტილს ჩვენს დისკუსიას. საბოლოოდ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ ბრძოლას საქართველოს მასშტაბით, ჩვენ მარტო გურიას და რაჭაზე, აჭარაზე არ ვიქნებით ორიენტირებული, მთლიანად საქართველოს მასშტაბით. ჩავრთავთ ორგანიზაციის წევრებს, მოსახლეობას, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. ჰესები არ უნდა აშენდეს. ეს მიკროჰესები გაცილებით უფრო მწვავე არის, აი გიგანტური ჰესებზე არანაკლებ რა. ამისი დაშვება არ შეიძლება. და ყველა უნდათ ამ კუთხით. მე ნომერ პირველ ამოცანად ვიმაჩნია დღესდღეობით. დიდი მადლობა ბატონ გოჩა. თქვენ ახლოს ყოფილ ხართ ჩვენ სოფელთან, გურიასთან, ყველაფერი იცით ჩვენ შესახებ და გეპარდიჟები სანამ რაკეთ ჩამობზანდით ეს ზაფხულის პერიოდში და ადგილზე გაეცანით სიტუაციას. დიდი მადლობა. შევეცდები. ბატონ დავით, თქვენ გთხოვთ შეჯამებისთვის სიტყვას და დიდი მადლობა ბატონ გოჩას აი ასეთი შემართებისთვის და კავკასიური სახლით ყოველთვის მზად არის რომ ჩაერთოს ყველა ესეთ გამაერთიანებელ მოძრაობაში, რომელიც მარტო ერთი რეგიონის პრობლემას კი არ დააყენებს, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში, არამედ იზრუნებს იმაზე, რომ ყველა რეგიონში, ყველა ადგილას, სადაც ეს პრობლემა ასე მწვავედ დგას, გაჟღერდეს ეს ყველაფერი ერთად და მკაფიოთ და აი მწვანე ეკონომიკა და მწვანე პოლიტიკა ჩვენთვის ყოველთვის პრიორიტეტი იყო და მომავალშიც ესე დარჩება. ასე რომ მე მაქვს ბატონ გოჩასთან მომავალში თანამშრომლობის იმედი, არა მხოლოდ გურიის საკითხებში, არამედ სხვაგანაც. ბატონ დავით, გთხოვთ ახლა თქვენ. მე რითაც რაც თქვი, ისევ იმას გავიმეორებ, რომ სწორედ მწვანე ეკონომიკის, მდგრადი ეკონომიკის პრინციპების საფუძველზე უნდა შედგეს ახალი ენერგო პოლიტიკა, უნდა შემუშავდეს ალბათ ახალი მთავრობის მიერ უკვე და რომელშიდაც აი ეს კი არ იქნება ნათქვამი რომ აი ჩვენ გვაქვს ამხელა პოტენციალი ის რა ქვია მდინარეების წყლის და ვიყენებთ მხოლოდ 10%, 20% თუ რაღაც აი ესეთი მიდგომები არ უნდა იყოს. არამედ უნდა შემუშავდეს მართლაც თანამედროვე მწვანე პრინციპების საფუძველზე ახალი პოლიტიკა, ენერგეტიკული პოლიტიკა და შემდეგ მოხდეს მისი დანერგვა. აი ეს თუ არ შეიცვალა, მაშინ სულ გვექნება პრობლემები. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ბოლოს და ბოლოს მოხდება ჩვენი ენერგეტიკული პოლიტიკის გადახედვა და ახლებურად გააზრება და არა მხოლოდ ენერგეტიკულის, ალბათ, თლიანად ეკონომიკური პოლიტიკის. მე მინდოდა რა თქმა უნდა მესაუბრა უფრო ფართოდ მდგრად განვითარებაზე და მდგრადი განვითარების მიზნებზე. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტს კი აღარ ენდობიან მხოლოდ ამაზე კი არ არის პოლიტიკური მიზნებად გამოტანილი, არამედ მდგრადი სოციალური შიდა პროდუქტს ხმარობენ, რომელიც გულისხმობს სწორედ მდგრად ნაწილს მთლიანი შიდა პროდუქტზე, სადაც უკვე მწვანე კაპიტალის ხარჯვა არის გამოკლებული ის, რაც დამაზიანებელია, ის რაც ხარჯებია ეკოლოგიის აღდგენაზე, ის აკლდება მთლიან შიდა პროდუქტს და მხოლოდ ის ნაწილი იანგარიშება, რომელიც მწვანეა, ასე ვთქვათ და მდგრადია სოციალურად. ანუ ეს ყველაფერი გადააზრება ხდება, როგორც ვთქვით, იმ მწვანე პოლიტიკა ხდება ნომერ პირველი დღის წესრიგში ევროპის ეკონომიკური პოლიტიკისა და ეს არ უნდა დარჩეს ჩვენს ქვეყანაში ესე იგნორირებული და სწორედ ამ პრინციპების საფუძველზე უნდა განხორციელდეს ჩვენთან ეკონომიკური განვითარება და მათ შორის ენერგეტიკული პოლიტიკაც. დიდი მადლობა ბატონ დავით და ქალბატონ სოფიკო, აი თქვენ
დაგვიხატეთ ასეთი სურათი ძალიან მძიმე და ჩემი აზრით ბოლოში კარგი იქნებოდა თუ გვეტყვით რა უნდა გაკეთდეს მომავალში თქვენი ხედვით რა შეუძლია რიგით მოქალაქეს გააკეთოს იმისთვის რომ აი ეს ვითარება გამოსწორდეს და რაღაცა შეიცვალოს აი ამაზე რომ დასვათ აქცენტი თუ შეიძლება იცით რა მე ჩემ პირად მაგალითად დავინახე რომ რამდენიმე ადამიანის მიზანმიმართულ ფათ და მოტივირებულ ქცევას შეიძლება კონდეს შედეგი გურიაში რომ წავედით აი რამდენი ნამდვილად არანაირი იმედი არ მქონდა და ესეთი შედეგი რომ დაიდო და რამხელა ესე იგი ის კონდა აი ამას მაგალითის ძალა ამას შემდეგ ასე ვთქვათ შემაფრთიანა და მომცა სტიმული შემდგომი მოქმედებისთვის იცით რა არის ეხა სამინისტროს ვებგვერდზე 155 ჰესი იყო გამოტანილი ეხლა უკვე 187-ია ჩვენ არანაირი რესურსი არ გვეყოფა ცოტა ჰესზე აი ესეს არ ბენად ამიტომ მთავრობისგან ეხა მივდივართ რაჭაში ლეჩხუმში მე გურიაშიც გადავალთ ანუ ჩვენ ფაქტიურად მოსახლეობის განწყობები გვინდა ვნახოთ, ჩვენ მეცნიერული აზრი მივაწოდოთ მათ, აი რაც არის მასალა, აი ბატონი დავითი რასაც დადებთ ენერგეტიკის მიმართულებით, ჰიდროენერგეტიკის, ანუ ზოგადი ისე კი ფუნდამენტური ისე კი მონაცემები მივაწოდოთ და შევაჯეროთ აზრი და მე ვნახოთ, თუ შედგება რაღაცნაირი ესეთი ჩვენი საზოგადოების, აი თქვათ რაღაც ნაწილის და რეგიონებში ადგილობრივი მოსახლეობის რაღაც ესეთი კონსოლიდირებული ქმედება თუ განხორციელდა ჩვენ შემდეგ გვექნება იმის შესაძლებლობა რომ მოთხოვოთ მთავრობას ხედვები შეცვალოს. ანუ სტრატეგია შეიცვალოს ზოგადად და მწვანე ეკონომიკის პრინციპების მიხედვით იმოქმედეთ. ანუ უნდა ჯერ შედგეს ენერგეტიკის სტრატეგიული განვითარების გეგმა საერთოდ დაითვალონ რა სჭირდებათ, რა არ სჭირდებათ. აი ამ რეფორმების განხორციელების ძველი ხეზების რეაბილიტაცია, მზის და ქარის დანერგვის ბიო, აი ამის შემთხვევაში რა ციფრები დაიდება, ანუ ელემენტარულად დათვალა წესიერად საჭირო, შემდეგ ამის და მიხედვით მე უნდა შედგეს დივერსიფიკაცია უნდა მოხდეს, არა საჭირო მთელი ენერგეტიკის ამ ჰიდროზე ჩამოკიდება და წარმოუდგენელიცა და შემდგომ როცა რაღაცა მოხდება შეჯერება და რაღაც აზრამდე მისვლა, მე უკვე ძალიან მაღალკვალიფიციური გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტები უნდა დაიდოს და ამისთვის თუ ჩვენ არ გვეყოფა ჩვენი სპეციალისტები ძალიან დიდი დაფინანსება აქვს ამ სამთავრობო სტრუქტურებს და კეთილინებონ მაღალკვალიფიციური გეოლოგები, ჰიდროლოგები, სეისმოლოგები ყავს, ტექტონისტები, ბიომრავალფეროვნების სპეციალისტები მოიწვიონ ბატონო და გადაუხადონ ფული და მათ დადონ კვალიფიციური კვლევები და მხოლოდ ამის შემდეგ დაგეგმონ ვთქვათ დიდი ჰესები ექნება თუ მცირე ჰესები. ანუ აქ არის საჭირო დათვლა ელემენტარულად და შეჯერება მასალის რაც არის და სპეციალისტები რისი რესურსიც გვაქვს გამოვიყენოთ და სხვათა შორის ძველი თაობის ძალიან მაღალკვალიფიციური და კეთილსინთეზიერი რამდენიმე სპეციალისტი პირადად მე ვიცნობ და არიან ასეთები და არიან აბსოლუტურად გარიყულები და არც იკარებენ საერთოდ სოფლიო დონის სპეციალისტები მათ შორის არ ეყოფათ რესურსი მოიწვიონ უზარმაზარი ფული იხარჯება რაღაც უაზრო კორუფციულ კი არა ეს რაღაც ბიუროკრატიულ რაღაც მეებში ასე ვთქვათ ქმედებებში ხო აი ეს გააკეთო ფაქტიურად მეტი არაფერი დიდი მადლობა ანუ მოკლედ ხო ეს არის მოკლედ რო ჩამოვაყალიბოთ ხელი მოაწერეს ფაქტიურად ამ ევროკავშირის ხელშეკრულების პარგლებში მწვანე პაკეტზე იმის განხორციელებას ვიტყობთ. ანუ მწვანე პოლიტიკის პირველი ნაბიჯები მაინც დაგვანახონ და 155 ჰესი თუ 187 უკვე არანაირად არ ჯდება მწვანე პოლიტიკის პარგლებში. მეტეს ისეთ მებში, რა ქვია, რეგიონებში, როგორიცაა სვანეთი და რაჭა-ლეჩხუმი და ჩვენი საკრალური არეალები და ფრესკები და ხვამლის მთავრობით. მე ამ პროცესში თავიდან ჩავერთე, იმიტომ რომ ფრესკებს უჩნდებოდა ლობი და სოკო. და სხვა შორის მწვანე ეს ეკონომიკა და მდგრადი განვითარების პრინციპი იმასაც ითვალისწინებს, რომ მთელი რესურსი ერთმა თაობამ კი არ უნდა შეჭამოს, მომავალზეც უნდა იფიქროს, რომ ეს რესურსი მომავალმა თაობაც მოიხმაროს და ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები რაც შეიძლება დიდხანს თქვათ იყოს თქვათ შთამომავლობისთვის და რესურსი დიდი მადლობა ბატონებო ჰიდროენერგეტიკული რაღაც ნაწილი მომავალ თაობასაც გასაგებია ქალბატონ სოფი დიდი მადლობა ბატონებო ქალბატონ სოფიკო მარტო სოფიკოს რო ელაპარაკა იქნებოდა
უკეთესი მე არა, რამდილად გამდიდ რა თქვენმა გამოსულებმაც რაჭველურად ბოლოსკენ ვიცი ხოლმე ასე თქვა. არა უშავს ჩვენიერი დისკუსია გამოვიდა. დიდი მადლობა ამ დისკუსიაში მონაწილეობის მიღებისთვის და მე შემიძლია ძალიან მარტივად შევაჯამო ჩვენი დისკუსია. მგონი ორი დასკვნის გამოტანა შეიძლება აი ამ განხილვიდან. პირველი რომ თუ საერთოდ მთელს პლანეტას და მათ შორის საქართველოსაც მომავალი აქვს, ეს მომავალი უნდა იყოს მწვანე, უნდა იყოს მდგრადი, უნდა იყოს ეკოლოგიური, ეკონომიკური და სოციალური პრინციპების წონასწორობაზე დაფუძნებული მომავალი. არ იქნება პოლიტიკა მწვანე, არ იქნება ეკონომიკა მწვანე, მაშინ ჩვენი მომავალიც სათუო გახდება და ეს არ არის ასე ვთქვათ, ნათქვამი სიტყვები, ზედაპირულად ნათქვამი სიტყვები, ყოველდღიურად ჩვენ განადგურება გვემუქრება, ჩვენ სასიცოცხლო გარემო პატარავდება, ჩვენი სასიცოცხლო რესურსები მცირდება და არათუ მომავალი თაობისთვის, მოქმედი თაობისთვისაც კი ხელმიუწვდომელი იქნება, ვთქვათ, ჯანმრთელობა და ელემენტარული სიჯანსაღე, რომლითაც შეიძლება ადამიანმა თავისი სიცოცხლე გალიოს. ეს ერთი დასკვნა, მომავალი თუ გვაქვს, ის აუცილებლად მწვანე პოლიტიკით უნდა მივახციოთ მას და მწვანე ეკონომიკით, წინააღმდეგ შემთხვევაში ის არ გვექნება და მეორე დასკვნა, რომელიც მე გამოვიტანე თქვა ჩვენი დისკუსიისგან, რომ ჩვენ გჭირდება ძლიერი სახელმწიფო. სახელმწიფო, რომელიც ბიზნესთან კი არ იქნება შეკრული, სახელმწიფო, რომელიც მეცნიერებს კი არ გაყიდის ფაქტობრივად ზოგიერთ ინვესტორზე და ისეთ პირობებს კი არ შეუქმნის მეცნიერებს, რომ წავიდნენ და სხვას ემსახურონ. ან ისეთ გარემოს კი არ შექმნის, რომ მეცნიერებაში ახალი კადრები არ მოდიან, არამედ იზრუნებს ამ მეცნიერებაზე, იზრუნებს იმაზე, რომ კონდეს გეგმა, ჩვენ ძლიერი სახელმწიფო ჭირდება იმისთვის, რომ კონდეს გეგმა როგორ ეკონომიკაში, როგორ სასიცოცხლო პირობებში გვინდა ცხოვრება. ამას ხო ვერ იტყვის ბაზარი, ამას ხო ვერ იტყვიან ინვესტორები, ესა სახელმწიფოს ჩვენ მიერ შექმნილი ოფიციალური სტრუქტურის და ინსტიტუტის პასუხისმგებლობა. ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ მომავალში აი თქვენაირი ადამიანების ბრძოლისა და მონდომების ხარჯზე ჩვენ გვექნება მწვანე მომავალიც და გვექნება სახელმწიფოც, რომელიც ყველაფერში არ ჩაერევა, მაგრამ ცენტრალურ და სტრატეგიულ საკითხებში დაგეგმავს ამ ქვეყნის ეკონომიკური, სოციალური თუ ეკოლოგიური განვითარების მიმართულებებს. და სუსტი სახელმწიფო ასევე არის გზა ალბათ დაღუპვისკენ. აი ამ მიმართულებით მე მგონია, რომ თქვენი ბრძოლა გააძლიერებს მუშაობას და არ გვიწერია მგონი აი ამ საშინელ ეკონომიკურ და ეკოლოგიურ პირობებში. ესე იგი, რაც ვნებს, რაც ამახინჯებს ბუნებას, ის ვნებს კიდევაც. აი რაც არაესთეტურია, ის არის დესტრუქცია. ხო, მაგრამ მაგაზე ქალბატონ სოფიკო მსჯელობენ, თქვენ ალბათ არ გინახავთ ადამიანები, რომლებიც აღთოვანებული არიან წყლის სარკით, რომელიც აქ ხოლმე ჟინვალხეს და ხუდონხეს კი არა ენგურხეს და ასე შემდეგ. ასე რომ მაგასაც მოვერევით, როგორმე მაგასეთეორა. ბეტონის ხო, ბეტონს ვერ ხედავენ აქეთ ამ მხრიდან უყურებენ. ასე რომ ეს გრძელი თემა. მეც ორ სიტყვას დავამატებ ხოლმე. ესე იგი სტუდენტებს არ შეექმნათ შტაბ-ჭრილება, რომ მწვანე ეკონომიკა, მხოლოდ ენერგეტიკა შეიძლება, არ ვიცი ეს თქვენ როგორ დაგეგმავთ, მაგრამ აი ასევე საინტერესოდ, მე ვფიქრობ, ეს საინტერესო იყო ვისაუბროთ მწვანე სოფლის მეურნეობაზე, მწვანე მრეწველობაზე, მწვანე ტრანსპორტზე. ჩვენ ბატონო დავით ავუტვირთავთ ცოტა ხნის წინ გაზეთში ბანკებსა და ფინანსებში გამოქვეყნებულ სტატიას, სადაც თქვენ სწორედ საუბრობთ იმაზე, რომ მწვანე ეკონომიკა მოიცავს საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროსა და დარგს. ეს ენერგეტიკით არ მთავრდება, ხო? და არც სოფლის მეურნეობით გრძელდება, ყველა სფეროში მიდის და მეურნეობის ადამიანი სადაც საქმიანობს, ყველა სფეროს მოიცავს. ეხლა მეგობრებო, ჩვენ ამ ვიდეოს ავტვირთავთ შემდეგ სოციალურ ქსელში, ჩვენი სტუდენტების ჯგუფში, სტუდენტები მიადევნებენ თვალყურს ამ დისკუსიას და შემდეგ ექნებათ კითხვები და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ 25 ივნისს საღამოს გამონახავთ სულ ცოტა დროს, რომ ჩვენი სტუდენტების შეკითხვებს უპასუხოთ იქ. იმედია
ამის წინააღმდეგი არ იქნებით. ასე რომ გადავინაცვლოთ იმ სივრცეში და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავ. საინტერესო იქნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოჩა და მომავალ შეხვედრამდე სურებში. მადლობა. გელოდებით. და დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ და გადავიდეთ აი ამ სოციალურ სივრცეში.